ოს სივრცე, რომელიც დაეხმარება მოსახლეობას, რომ უფრო მეტად განავითაროს მათი სოფელი და მათი ცხოვრება შეცვალონ უკეთესობისკენ. ჩემ სკოლაში ერთი გოგოა, თეონა, მეზობელი სოფლიდან. ხოდა თურმე იქ ხალხს დანგრეული კლუბი აღუდგენია და საღამოობით კაფეც მუშაობს. მუსიკაც არის, დღისით კი ცეკვის და სპორტული წრეებია. 11 პროექტი იყო კერძო ჯუმათის თემში და ეს პროექტები იყო ძირითადად ინფრასტრუქტურული. იმდენი ცვლილება გამოვიდა, იმდენი ცვლილება დაიდო საფოსში, რომ ამ ცვლილებამ ჩვენზეც იმოქმედა და როგორც ადამიანები მისაბაძი გავხდეთ სხვებისთვის. ეს სოფელი ყველასთვის უნდა იყოს, ყველას თანაბარი შესაძლებლობები უნდა ჰქონდეს. სტუდენტობის დროიდან ფიქრობდი ამ ბავშვების შესაძლებლობებზე, იმაზე, რომ ბავშვებისთვის ყოფილიყო ისეთი ხელმისაწვდომი, ისაც ჩვენთვის არის ხელმისაწვდომი. ჩვენი პროექტის საშუალებით კიდევ ჩვენ შევძელით, რომ ეს ორი ოთახი გავარემონტეთ და აღიჭურვა სპორტული ინვენტარი. მას შემდეგ ეს იქცა ახალგაზრდების თავშეყრის ცენტრად. ერთგვარ პასუხისმგებლობას გულისხმობ იმ ახალგაზრდებს, ვინმეთაც ვინც სკოლას სწავლობენ. სარგებელი არა მხოლოდ საკუთარ თავს, არამედ თემსაც მოუტანო. მინდა ჩემს სოფელში იყოს კინო, თეატრიც, საცურაო აუზი. მინდა ყველაფერი, რაც ქალაქშია, ოღონდ აქ, ჩემს სოფელში, აქ ყოფნა მინდა. დღეს ჩვენი სოფლის დიდი პრობლემაა, რომ ახალგაზრდები ტოვებენ სოფელს და მიდიან ქალაქში თუ საზოგადოებით. იმისათვის, რომ სოფელი არ დაიცალოს, ყველა ის სიკეთე, რაც ქალაქშია, სოფლის ახალგაზრდებისათვისაც სადილოდ ხელმისაწვდომი უნდა იყოს. ერთად ავაშენოთ უკეთესი სოფელი. ეს ქვეყანა ჩვენია. მოგესალმებით, ეს ქვეყანა მართლა ჩვენია. დღეს სათემო ფორუმის მეორე დღე არის. წლევანდელი ფორუმი, როგორც ყოველწლიურად ფორუმი, სათემო ლიდერთა ფორუმი, ხორციელდება საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის ორგანიზებით. წლევანდელი ჩვენი ფორუმის მხარდამჭერია ევროკავშირის და კონრად ადენაურის ფონდის მიერ დაფინანსებული პროექტი სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა. დღეს გვერდი ვერ აუარეთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორც COVID-19-ა და მისგან გამოწვეული ამდენი ზეგავლენა საზოგადოებაში. ჩვენ მინდა შემოგთავაზოთ დღეს სათემო ორგანიზაციებისა და რეგიონული ორგანიზაციების აქტივისტების მიერ განხორციელებული ის მნიშვნელოვანი საქმიანობა, რომელიც სწორედ აი COVID-ის აქტიურ ფაზას უკავშირდება. ჩვენი ორგანიზაციაც, საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრი, პირველი ტალღის პერიოდში, მეორე ტალღის პერიოდშიც ახორციელებდა ორ პროექტს. ეს იყო ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს მიერ დაფინანსებული პროექტი და აი ეს პროექტები ძირითადად განხორციელდა ზუსტად სათემო ორგანიზაციების, ადგილობრივი აქტიური ადამიანების და აქტივისტების მიერ. ყველაზე მნიშვნელოვნად დავინახეთ სწორედ ამ პერიოდში რამდენად მნიშვნელოვანია ქსელის არსებობა რეგიონებში, მათი დაუზოგავი მუშაობა, თავდაუზოგავი მუშაობა, რომელიც ხშირად საერთოდ მოხალისეობრივ საწყისებზე იყო. ხშირად კი არა, სრულიად მოხალისეობრივ საწყისებზე იყო. ჩვენ მივწვდით ისეთ ჯგუფებს, როგორებიც არიან ხანდაზმულები, მარჩენალის გარეშე დარჩენილი ოჯახები, მრავალშვილიანი დედები, მარტოხელა დედები და იმედია, რომ ეს მომავალშიდაც გაგრძელდებოდა, მომავალშიდაც გავაგრძელებთ და იმედია, რომ ეს პანდემიაც როდესმე დამთავრდება და აღარ იქნება ამის საჭიროება. თუმცა აი კრიზისის დროს ზუსტად კარგად გამოჩნდა რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს აწყობილ ქსელურ მუშაობას რეგიონებში, სათემო ცენტრებს და უშუალოდ მოხალისეებს და მათ ჩართულობას. დღევანდელ დღეს წარუძღვება კესო ოჯოხიძე, რომელიც ჩვენი ორგანიზაციის პიარის თანამშრომელია, საზოგადოებასთან ურთიერთობის პროგრამის თანამშრომელია და ზუსტად კესო იყო ეს ადამიანი, რომელიც ყველაზე მეტად იყო ჩართული აი ორი პროექტის განხორციელებაში. კესო, მოგესალმებით. და აბა
მადლობა ნათია, მივესალმები დამსწრე საზოგადოებას. როგორც ნათია მახსენა, ზუსტად მძიმე პერიოდებში, განსაკუთრებით მძიმე პერიოდებში ვლინდება ჩვენი სამოქალაქო და სათემო აქტივისტების, ვთქვათ, ძალის მნიშვნელობა. თუნდაც აი რომ გადავავლოთ ჩვენს ახლო ისტორიას თვალი, 2008 წლის ომმაც გვაჩვენა ის თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო დაზარალებული მოსახლეობის მიმართ გამოხატული თანადგომა აქტივისტების მიერ. ასევე ზუსტად ანალოგიური, ესე ვთქვათ, თანადგომა ვაჩვენეთ 13 ივნისსაც, როდესაც სხვადასხვა რეგიონებიდან გაერთიანებულმა ახალგაზრდებმა ძალიან მოკლე დროში შეძლეს როგორც თბილისის, ასევე დაზარალებული ადამიანების ფეხზე დაყენება. ზუსტად დღეს ჩვენი მიზანი არის, რომ ვაჩვენოთ აი პანდემიის პერიოდში კრიზისის დროს, მძიმე პერიოდების დროს, რამდენად მნიშვნელოვანი არის სამოქალაქო აქტივისტების, მათ შორის ასევე სათემო აქტივისტების როლი. გარდა ამისა, ვფიქრობ, რომ მხარდაჭერის გამცემ ადამიანებსაც ჭირდება, ესე ვთქვათ, მხარდაჭერა, გამხნევება იმისთვის, რომ ხვალ უკეთესი, უფრო ძალით, უფრო მეტი შემართებით გააგრძელონ ისევ ჩვენი საზოგადოების გაძლიერება და უკეთესი მომავალი ჩვენი მთელი საქართველოსი. ტექნიკური დეტალიც რომ გავიაროთ, ის რომ ჩვენ დღეს განსხვავებულ ფორმატში მიმდინარეობს ჩვენი ღონისძიება. გუშინ იყო ვებინარის სტილის Zoom შეხვედრა, დღეს არის უკვე შეხვედრების სტილით. იმისთვის რომ უკეთესად დაინახოთ გამომსვლელიც და პრეზენტაციაც, ერთი რჩევა და თხოვნა იქნება, რომ მიუთითოთ აი მარჯვენა ზედა კუთხეში speaker view და თქვენ დაინახოთ იმ ადამიანს, ვინც საუბრობს და პრეზენტაციასაც სრული მასშტაბით. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ აქტიურად ძლიერ გამოიყენოთ ჩვენი ჩატი და მოგწეროთ კითხვები, ჩვენ შევეცდებით რომ ეს კითხვები ან ადგილზე უპასუხოთ, ან შემდეგ უკვე მოგვიანებით დაუბრუნდეთ და მოგწეროთ ყველაფერზე პასუხი. ასევე მინდა გახსენოთ, რომ ფორუმის მსვლელობის დროს გამოყენებული ყველანაირი მასალა თქვენ აუცილებლად დაგიგზავნებათ მეილის საშუალებით უშუალოდ ფორუმის დასრულების შემდეგ და ძალიან დიდი ბოდიში გესურვა შეგაწყვეტინეთ და კიდევ ხოთ გააგრძელოთ. მე დიდხანს არ შეგაწყენთ, თავს ერთ პატარა კომენტარს გავაკეთებ. აი დისტანციურ რეჟიმში სამწუხაროდ საკმაოდ რთული იქნებოდა მოგვეცვა მთელი საქართველოს მასშტაბით და მოგვეყოლა თქვენთვის თუ რა გაკეთდა მთელი საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა რეგიონებში პანდემიის პერიოდში სხვადასხვა აქტივობები. შესაბამისად დღეს წარმოგიდგენთ ჩვენი მიზნობრივი რეგიონების კახეთის, სამეგრელოს, გურიის და ქვემო ქართლის აქტივობებს და მინდა რომ უკვე დაუთმო დრო ამ მნიშვნელოვან ადამიანებს, სწორედ მათი სიტყვით გამოსვლა არის დღეს ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი და პირველი გამომსვლელი იქნება კახეთიდან ცოდნის კაფეს წარმომადგენელი ქეთი მოლაშვილი. თხო ქეთი, გაზიარე შენი პრეზენტაცია, ჩართე კამერა და გისმენთ ძალიან დიდი ყურადღებით. მადლობა კესო, ეხლავე უკვე დავიწყებ გაზიარებას. პირველ რიგში მიმოსალმები აქ მის დღესდღეობით ესწრება ამ სათემური დეტაფორუმ. ძალიან დიდი მადლობელი ვარ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეხლა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, გვიყვარს ფაქტობრივად ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანები ხართ აქ შეკრებილი, ვინც რამეს აკეთებთ ხოლმე საქართველოში და მოგესალმებით აბსოლუტურად ყველას. დავიწყებ ეხლა მეც უკვე ჩემი პრეზენტაციის წარდგენას. პირველ რიგში მოგესალმებით, გაგეცნობით ვინ ვარ. ვარ ქეთი მოლაშვილი, წარმოადგენ ცოდნის კაფეს და ამ შემთხვევაში მთლიან კახეთს. ძალიან დიდი პატივია ჩემთვის ის, რომ დღესდღეობით მთლიან კახეთს წარმოადგენ და მინდა რომ მოგიყვეთ რა ხდებოდა კახეთში პირველი ეტაპი, როცა იყო კრიზისის და მოკლედ გაგაცნობთ როგორი იქნება ჩემი პრეზენტაცია. თავიდან მუნიციპალიტეტების შესახებ დეტალურად მოგიყვებით თუ როგორ ებრძოდნენ სხვადასხვა მუნიციპალიტეტში პანდემიას. შემდგომ მოგიყვებით უშუალოდ თვითონ მოქალაქეებმა, ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის თვითონ ეს ძიების პროცესი და გაგიზიარებთ როგორ შეძლეს და დაიწყეს პანდემიასთან ბრძოლა და როგორ იყო სამოქალაქო აქტივიზმი. შემდგომ უკვე ორგანიზაციების შესახებ გესაუბრებ, რამხანად ძალისხმევა ჩადეს კახეთში და ბოლოს უკვე ცოდნის კაფის ამბითაც მოგიყვებით თუ რას ვაკეთებით მე და ჩემი მეგობრები ცოდნის კაფის მხარდაჭერით და მოქალაქეების მხარდაჭერით ამ პანდემიის პირველი ეტაპის განმავლობაში. ადავიწყოთ როგორც გითხარით მუნიციპალიტეტებით.
ძირითადად როგორც ხედავთ, ისე ვინც სლაიდებს უყურებთ, ხედავთ ძირითადი ნებისმიერი საკითხი, რაც იყო აბსოლუტურად ყველაფერი გამოვიტანე და არ მინდა რომ მთლიანად ეხლა წავიკითხო და გადავყვე, ვინც უყურებთ ხომ აგეთ ხედავთ, რასაც წარმოგიდგენთ და უბრალოდ მინდა რომ მნიშვნელოვან დეტალებზე გავამახვილო ყურადღება. აი მაგალითად ახმეტას შემთხვევაში კიდევ ერთ რასაც ვიტყვი. ძირითადად ვიცით რომ საქართველოში თითქმის ყველა მუნიციპალიტეტებში ცენტრალური ხელისუფლება რასაც იტყოდა, ეს იყო ის მაგალითად თერმოსკრინინგი, ქუჩების მორეცხვა, აღების ეს სკოლების ასე თქვათ დეზინფექცია, ასენი არცერთ მუნიციპალიტეტში აღარ ჩავს, იმიტომ რომ მთელ საქართველოში თითქმის ერთი იყო. მარტო შევეცადე რომ ყველაზე მნიშვნელოვანი უფრო რაც იყო მუნიციპალიტეტებში ესენი გამევლო. აა დავიწყოთ ხო ახმეტო გავიარეთ თელავს რაც შეეხება, როგორც ვიცით თელავი დიდი არის და ამ შემთხვევაში ყველაზე საინტერესო რაც იყო ეს არის რომ სხვილი ბიზნესების აქტიურად იყვნენ ჩართულები თელავის შემთხვევაში და წითელი ჯვარი ფაქტობრივად ნახავთ რომ ცალცალკე არის გამოყოფილი ამ თითოეულ სლაიდებზე, რომელსაც შეგიძლიათ ნახოთ და ყურადღება მიაქციოთ. და ვინც სლაიდზე ხედავთ, შევეცდები რომ ჩემი სიტყვიერათაც საინტერესოდ მოგაწოდოთ თუ რა ხდებოდა ამ მაგალითად საგარეჯოს მუნიციპალიტეტში. გარდა იმისა რომ მუნიციპალიტეტი აქტიურად იყო ჩართული, ასევე ჩემთვის საინტერესო იყო რომ ქალთა ოთახი იყო ამ მუნიციპალიტეტში განსაკუთრებულად ჩართული, რომელიც ამ იორმუღანოშიც იყო და ასევე საგარეჯოშიც აქტიურად მუჭერდნენ მხარს მოქალაქე. და საინტერესო ამბებიც რაც იყო ის რომ მაგალითად უფროლად თვითმმართველობის წარმომადგენლები დი ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ გაგვაერთიანა აი ამ კორონავირუსმა მთელი სამოქალაქო სექტორი იყო თუ საჯარო სექტორი და უფრო ერთიანები ვიყავით და მაგალითად ესეთ დროს ნახავთ რომ აი მაგალითად ზედამხედველობის სამსახურს რადგან გადაადგილების საშუალება ჰქონდა საგარეჯოლებმა მომიყვნენ რომ ფაქტობრივად საავადმყოფოებში კი მათ მიყავდათ და თავზეც კი ადგებოდნენ ესეთ დროს პანდემიის დროს საგარეჯოში ან საჯარო მოხელეები ჩოულები უცნობ რიგით მოქალაქეებს. არა შეიძლება გურჯაანის მუნიციპალიტეტს აქ შევეცები რომ განსხვავებულ ამბებზე მოგიყვეთ ხოლმე რა იყო თვითონ მუნიციპალიტეტში განსხვავებული. აქ ჩემთვის საინტერესო იყო ის რომ ფაქტობრივად თვითონ უშუალოდ მუნიციპალიტეტმა დაიწყო ვიდეო კამპანიების წარმოება დარჩის სახლში და ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი რაც იყო და რაც ამახსოვრდა იყო ის რომ ფაქტობრივად მათ დაიწყეს ექიმებისთვის მადლობის გადახდა. იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არ ვიცით რა ვირუსი იყო და ექიმები იყვნენ ყველაზე ასე ვთქვათ მეტად რისკის ქვეშ ყოფილი ადამიანები და მათთვის მადლობის გადახდა თან მუნიციპალიტეტის მხრიდან იყო ჩვენთვის ძალიან დასამახსოვრებელი. როგორც გითხარით, შევეცადე რომ აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტიდან მომეწებინა ინფორმაცია იდან უშუალოდ მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებით და მოქალაქეებით მეხმარებოდნენ და უღრმესი მადლობა ამისთვის თითოეულ ადამიანს. რაც შეეხება ყვარლის მუნიციპალიტეტს, აქ ჩემთვის ესაბე ძალიან კარგი ამბავი იყო ის, რომ ბონის კომპანიები, სხვადასხვა ბიზნესები იყვნენ აქტიურად ჩართულები და მათ გადაიწყეს როგორც COVID ფონდში, რომ კრიზისის განაგურმე თავი დაგვეხდი, ასევე უშუალოდ იყვნენ ჩართულები ადგილობრივი მოქალაქეებისთვის, რომ სასურსათო პაკეტები გადაეცათ თუ მოქალაქეებს ფარში დადგომ. რაც შეეხება ლაგოდეხის მუნიციპალიტეტს, აქ ხო თვითონ საკრებულოს და გამგეობაც ისევე აქტიურად იყო ჩართული და სხვათა შორის ყველაზე მეტად მოქალაქეებისთვის თანხა და ისეთ საცურსათო კალათა სწორედ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტმა გაიღო და შემდგომ რას აკეთებდა უშუალოდ ამ საკრებულოს ცალკე და მისი ერთ-ერთი ძალიან აქტიური მოხალისე გოგონა შემდგომ ჩვენ პრეზენტაციაში მოგიყვებით ისიც ძალიან საინტერესო და ყველაზე საინტერესო ნაწილი ცოტა შემდგომგერით მუნიციპალიტეტს როდესაც გავივლით. რაც შეეხება დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტს, ასევე ჩემთვის საინტერესო იყო ის, რომ ამ კორონავირუსმა დაგვანახა, რომ ადგილობრივი ბიზნესიც იყო ჩართული და ეს სხვა ეტაპზე გადავიდეთ, ასე ვთქვათ, მოქალაქეები, საზოგადოება და დედოფლისწყაროშიც ერთ-ერთი ბევრი იყო ბიზნესი, როდესაც თავიდან ბოლომდე ადგილობრივ თვითმმართველობას მიმართა და უყო რომ მე ჩემს მოქალაქეებს დაბეხმარები და აი როგორც ხედავთ, მაგალითად ეს იყო კომპანია Frontera თუ მაგალითად არწივის ხეობა, ეს სხვა ბიზნესები ამ მოქალაქეებს მხარს უჭერდნენ ამ პანდემიის დროს და მხარში უდგებოდნენ. რაც შეეხება ცირნაღის მუნიციპალიტეტს, აქ ასევე ჩემთვის სასიხარულო, რადგან მე ცირნაღის მუნიციპალიტეტიდან ვარ და ჩემს თვალს იხდებოდა თუ რა ხდებოდა, ეს იყო რომ უშუალოდ გარდა იმისა რომ ცირნაღის მუნიციპალიტეტი ჩაოლებს სხვა მუნიციპალიტეტების მსგავსად მხარს უჭერდა ოჯახებს ან 60 წელს გადაწილებულ ადამიანებს ან მრავალშვილიანებს, ასევე საინტერესო იყო ის რომ ბიზნესი, მათ შორის რიგითი ჩვეულებრივი ფერმერები, ადამიანები რომელსაც ერთი პატარა მაღაზია აქვს, აი ვითაც მე ხარ როგორც კაცში ხედავთ, არ ვიცი აქ მიწერიათ, მაგრამ ჯემალას მაღაზია, ან თუნდაც
Maris ist das Schüler, Maris hat die Kooperation habe ich im Partner Business ist. Es ist so viel, dass ich glaube, dass wir noch alles in Gatschir bei Bulli. Romantisch zu der Zeit Alata, Alata als was für Produkte wie gerade jetzt im Interim Lockdown ist das, wie die Trump hat das was die Asche gehört oder es ist gerade Italien Didi nicht kriegt was nicht an zu lang beschwelle, aber da ist das es bei der Ambevi und schon bis Italien nicht nur wann ich was ein Interesse ich habe wieder Wissram Agaiza derter patara sofelshi majoritaris khotashoris etats kalbatoni nana nanobashvili tsatsas dghe ert dgheshi 80-ger moutsia tsnorshi gadmusva tsnori tsentri aris imistis rom tavit mokhalakheebi moemaragebina sursatit da faktobrivat me ar shemitsdav mat kargada ukhat amqola adamians es ikima samokhalakho biznesit kerto sektoridan romelebmat faktobrivat tavish tavzi aires is zimet virti rom sakutar diskir khoch qop mokhalakheebs ramenairat farshi datgomodne ახლა იწება ხო ფლიარებაც ეს შედეგი კახეთში ქონდა ესეთი კახეთი მოგეხსენებათ რომ საკმაოდ დიდი რეგიონია და ეს გამოვიდა რომ 25686 ოჯახს ხარი დაუჭირეთ ოღონ პანდემიის დაწყებიდან დღემდე და ფაქტობრივად უფრო მეტად პირველ ეტაპზე და გამოვიდა ესე რომ ყველაზე დიდი შემოტანი დასაკურველი ადგილობრივი ხელისუფლება იყო თუმცა ალბათ გამიხარდა რომ ეცაც ამ თემაზე მუშაობდა ვამუშავებდი იმან რომ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები რომლებიც ჩვენ ვართ და თქვენ ხართ გამოვიდა ესე რომ ერთ-ერთი ყველაზე ბევრი რაც ჩვენ ქვეყნისთვის გავუკეთეთ ყავით ჩვენ ორგანიზაციები და მადლობა ამისთვის კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ აი თქვენ ვინც ხართ და ეხლა ჩემ პრეზენტაციას თვითონ ვინც უსმენთ, ეს ნიშნავს იმას, რომ თითოეულ ადამიანმა ძალიან მნიშვნელოვანი როლი ვითამაშეთ ჩვენი საზოგადოების უკვე ყოფნისთვის. და სამოქალაქო აქტივისტებმა ძალიან ბევრი შრომეს და შეგვესწები რომ ეხლა გაგაცნოთ ის ძალიან კარგი ადამიანები კახეთიდან, რომელთაც არც საფრთხე უძნიათ, არც არაფერი და ესე მედგრად დაიწყეს საკუთარ მოქალაქეებზე ზრუნვა. დავიწყოთ საგარეჯოთი. საგარეჯოში როდესაც ვიკითხე ვინ რა რამეს აკეთებდა თუ არა, მაშინ მეცხრეს რომ ერთი გოგო არის მარიამ დურგლიშვილიო, ახალგაზრდა გოგო არის, ფაქტობრივად მეორე მეცამე კურსდები და ისავით მეგობრებთან ერთად კარგ საქმეებს აკეთებდა. და რა იყო ახლა? დაიწყეს უბრალოდ საკუთარი ანგარიშის ნოვეიდადეს და თქვენს რომ მოდი მოქალაქეებს დავეხმაროთ. და მთლიანობაში შედეგი არის ის, რომ მე შეუერთდა კრიტ შეპარდი, ეს არის ფსიქოლოგის მოხალისე, რომელიც დარჩა. შემდგომ უკვე არ წავიდა ამერიკაში და საქართველოში დარჩა საცხოვრებლად და დღესდღეობით მათი ყველაზე დიდი წარმატება არის ის, რომ მათ ჩამოაყალიბეს პანდემიის დროს Total Care Georgia, დაუკავშირდა Katie თავის მეგობრებს ამერიკაში და დღესდღეობით მხოლოდ ამერიკელი მოქალაქეების მხარდაჭერით საგარეჯოს მოსახლეობას, აი ამ ახალგაზრდების მხარდაჭერით, რომელიც აგრეთვე ჩამოვითარეთ და ჩემს პრეზენტაციაზე ნახავთ ვინ არიან ძირითადი მოხალისეები, ყოველ კვირეულად აქ 700 ლარი იმისთვის, რომ პანდემიით გამოწვეული არალი იქნება თუ მხარდაჭერა ვისაც ჭირდება თავის მოქალაქეებს დაეხმაროს. შემდგომ ვინც მინდა რომ გაგაცნოთ ეს არის ტიბაანი. არ მინდოდა რომ ვინმე გამორჩენილი ყოლა, თუ ვინმე გამორჩა ბოდის მოხდი, აი აგარ იმიტომ რომ ფიზიკურად ვინც კი სადმე რამე გავიკითხა ყოლა ჩავსვი. ეს არიან დავით ხატიაშვილი და ნაცია კურაშვილი 19 წლის ძალიან პატარები არიან ფაქტობრივად ამ საქმეებისთვის და მათაც გადაწყვეტეს რომ კორონას დროს დახმარებოდნენ იმ ადამიანებს რომელთაც ყოლა მეტად ჭირდებოდათ, მათაც საკუთარი ანგარიშის ნომრები დადეს და იყვნენ უბედნიერეს, მე რომ ახსოვს როგორი ბედნიერები იყვნენ, რომ აი მაგალითად 2 დღეში და 3 დღეში და 917 ლარი მოგროვდა, ეს იყო მათის ყველაზე დიდი გამარჯვება. არა მარტო მათთვის, მათი სოფლისთვისაც 917 ლარი შეიძლება დიდი კახეთისთვის არაფერია, მაგრამ ერთი რეგიონისთვის და ერთი პატარა ინიციატივა, ეს არის ძალიან ძალიან ბევრი. ამიტომაც არ შემეთქვა რომ მოკლედ ამ ახალგაზრდებს არ მესაუბრა და არ გამეცნე თქვენთვის. ახმეტას რაც შეეხება სხვათა შორის ფაქტობრივად აი ხატია ნასყიდაშვილის შესახებ მითხრეს, აგერ ალბათ თქვენს გეცოდნებათ, რომ ეს გოგო, რომელიც შემდგომ ახმეტაშვილის სტუდენტია ასევე, დაბრუნდა Facebook ჯგუფის შექმნა, ახმეტი, ახმეტელი მოქალაქეები დაამატეს და საინტერესოა აი ახლა ამ ფოტოზე მინდა რომ დამეჩვენებინა, რომ გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი კარგი სიკეთე გააკეთეს და საკმაოდ ბევრი 200-ზე მეტ მოქალაქეს დაუჭირეს ხარი, რაც ნიშნავს იმას, რომ რამდენიმე ათეული 1000 ლარიში აგროვეს და ძალიან ბევრი იშრომეს. ასევე ფოტოებს დააკვირდებით, მაგალითად ახალგაზრდებს პატარების ფოტოების სახელსაც კი შვიდნენ. ანუ მოქალაქეებმა ძალიან ძალიან ბევრი იფიქრეს აი ამ კრიზისულ პერიოდში ნებისმიერ სხვადასხვა
მიმართულებით ეს იქნება ახალგაზრდების უფლებების დაცვა, რაც ხშირად ჩვენც კი გვეშლება ხოლმე და ამიტომ ერთ-ერთი ძალიან დიდი მადლობა ახმეტაში სწორედ ხატიას და მის მეგობრებს, რომლებიც აი ამ კარგ საქმეებს აკეთებდნენ. რაც შეეხება ნაგოდეხში, სალომე ღონღაძე იყო მან სხვა შორის საკრებულოს მუშაობს ვარდები და სალომემაც ასევე შექმნა Facebook ჯგუფი, განსხვავებული იყო სალომეს შემთხვევა, იმიტომ რომ ფაქტობრივად სანომე თქვა, რომ მარტო თანხით კი არა, ვისაც რა სჭირდება ამ დროს და აი ფოტო მაგიდან გაჩვენეთ და მითხოთ რომ მეჩვენებინა, ანუ როგორ ხედავთ საწოლი. ანუ ვიღაცა შეიძლება სხვა დროსაც სჭირდება ეს საწოლი, მაგრამ აი ამ დროს ხომ გეუბნებ, იმდენად გაერთიანებულები ვიყავით და გვინდოდა რომ ხელსხობისის ხარი დაგვეჭირა, რაც ძალიან კარგია, რომ არის საოცარი შედეგები მოხდა კახეთში, რასაც მეუყურებ და რასაც ახლა მოგიყვებით, იმიტომ რომ ეს არ ხდება დღეს და გუშინ. და ფაქტობრივად მოახერხეს ის, რომ ძალიან ძალიან ბევრ ახალგაზრდას ხარი დაუჭირეს, დაეხმარნენ, გაჭირვებული იქნებოდა თუ სამ წელს გადაცილებული იქნებოდა და ბევრი ტიკეთი გააკეთა ამ ჯგუფმა. გადავდივარ ახლა უფრო ორგანიზაციებზე, რომლებიც კახეთში ფუნქციონირებენ და გესაუბრებით ყველაზე მნიშვნელოვანზე, რაც მე მინდოდა რომ კონცეფციად გამეზიარებინა. აი პირველ რიგში ვიწყებ სათემო კავშირის კედელით და მინდა გითხრათ, რომ თითოეული ორგანიზაცია სათემო იქნებოდა თუ ადამიანი იქნებოდა და ერთი პლანშეტური კომპიუტერი რომ ვინმე სადმე რამე მოეძიებინა, ესეც კი დიდი მიღწევა იყო იმ დროს, როდესაც ონლაინ სწავლება დაიწყო. და ვიცით რომ სოფლებში მინიმუმ, აი არ ვიცი როგორ ვთქვათ, მაგალითად წნორში სადაც მე ვცხოვრობ, რომ მივდიოდი, თითქმის უმრავლესობას არ ქონდა უბრალოდ პლანშეტური კომპიუტერი, რომ ჩართულიყო ონლაინ სწავლებაში. და თითოეული ორგანიზაცია, რომელიც აი ამ ხრემ მაინც ამას იკეთებს აკეთებდა, ეს არის ჩვენთვის უზომოდ საპატიო საცემო და ალბათ უნდა დაუფასოთ ხოლმე ეს რაც შეეძლოთ რომ გაეკეთებინათ ამ პანდემიის დროს. ლელის რაც შეეხება, განსხვავებული ჰქონდა ის, რომ თავიდან ბოლომდე დაიწყო, გადავიდა მაშინვე ეს სწრაფი რეაგირების წრე, გადავიდა ონლაინ პროგრამების გამითარებაზე. სხვა შორის ლელი მოახერხა ისიც, რომ ზაფხულში ოცაც ნაკლები პანდემია იყო, მაინც ეს ბანაკები ჩაატარა და შემდგომ უკვე გადავიდა ონლაინ სწავლებაზე. ასევე ლელიმ საკუთარი კომპიუტერები დაუძმო ახალგაზრდებს და გადასცა დროებით სარგებლობაში, რაც ფაქტობრივად ნიშნავს იმას, რომ ორგანიზაციები, რომელსაც აგერთვენ წარმოადგენთ ამ ახლა მისმეთ, ძალიან სწრაფად მოვერგეთ აი ამ კრიზისურ პერიოდს. კახეთის რეგიონული განვითარების ფონდმაც აგრეთვე მოერგო ამ კრიზისურ სიტუაციას და სხვა მოქალაქე ეს მხარდაჭერა დაიწყო, რაც შეეხება World Vision-ს. ხო, ფაქტობრივად დიდი ორგანიზაციაა, კი ვიცით, მაგრამ ბევრი დიდი ორგანიზაციაც როგორ მუშაობს, ხო, მაგალითად არც ჩანს ხოლმე და მადლობა ამ შემთხვევაში, აგერ მინდოდა რომ მეთქვა World Vision-ზეც, იმიტომ რომ სამ ეტაპად მხარი დაუჭირეს მათ ადამიანებს და მთლიანობაში 5000-მდე ოჯახს დაეხმარნენ და მხარი დაუჭირეს, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთ-ერთი, სადაც მუშაობდნენ იმ მუნიციპალიტეტებში, საკმაოდ დიდი მხარდაჭერები იყვნენ მოქალაქეების. ასევე გაეროს UNFPA-ც იყო ჩართული მაგალითად და თავის მხრივ საინფორმაციო კამპანია ჰქონდა ძირითად სამწუხაროდ გადაცილებულ ადამიანებთან, ეს იქნებოდა ეს დეზინფექციო ხსნები თუ პირბადეები და სხვა შეის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო ინფორმაცია, რადგან დასაწყისში მითუმეტეს ავებდნენ რომ კორონა საერთოდ არ არსებობს და ამას რომ დაუპირისპირო რაღაც ინფორმაციის მიწოდება რომ თავს გაუფრთხილდნენ, ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სენიც აქტიურად იყო ჩართული და მეორედ გადამამუშავებს როგორც მაგალითად ჰიგიენურ საშუალებებს, ნაწყვეტა მოქალაქეებს, ასევე პირბადეებს. აღმოსავლეთ დასავლეთ მართვის ინსტიტუტი აგრეთვე ჩართული იყო სწრაფი რეაგირების გრანტები ჰქონდა და მათ შორის კახეთშიც ჰქონდა და ერთ-ერთი საინტერესო იყო ის მაგალითად რომ მაგერ როგორც ფოტოზე ხედავთ, გადაეცა ამ პროექტის ფარგლებში ყვავილები, მათ შორის ჩათესილი 60 წელს გადაცილებულ ადამიანებს, იმიტომ რომ თარკი მოგიყვებით ამაზე, მაგრამ ძალიან დასტრესილები იყვნენ ეს ადამიანები, რადგან ტელევიზორში ცხადდებოდა რომ დღეს თუ არა ხვალ შეიძლება კორონა თუ შეხვდებათ გარდაიცვლებოდნენ და ეს იყო მათთვის სრული შოკი. და რაღაცნაირად რომ ცოტა გადაეტანათ ყურადღება და პოზიტიურად ყვავილებზე მაინც ეძებნათ, მოკეთ ესეთი პროექტები ხორციელდებოდა ჩვენთან კახეთში. და სათემო კავშირი ნუკრიანი არ უნდა რომ გამორჩეს, იმიტომ რომ ამ ორგანიზაციამ ღია საზოგადოების პროექტის მხარდაჭერით შეძლო ის, რომ დაიწყო მასშტაბებლების გადამზადება, რომ ონლაინ Teams-ში ემუშავათ, იმიტომ რომ რეალობასთან თვალი გაუსწორათ, როდესაც ონლაინ სწავლება დაიწყო რეგიონებში
საერთოდ არ ხდებოდა ისე, რომ აი მასწავლებლები ვერ ერთებოდნენ და გაკუთლებით ხდებოდა. და აგერ ამ ორგანიზაციამ დაიწყო მასწავლებლების გადამზადება, რომ Teams-ში როგორმე ჩართულიყვნენ და საერთაშორისო მოამარაგა პლანშეტური კომპიუტერებიცაც. ხო, ცალკე პირბადებსაც კერავდა და მოკლედ ერთი პატარა სათემო ორგანიზაციად მოკლედ შეუძლია რომ ბევრი გააკეთოს თუ რაღაც კონკრეტული მიზანი ექნება მით უმეტეს პანდემია როგორ უნდა დაწყდეს. ასევე არ შემიძლია რომ არ აღნიშნო ჩარტის სიკეთეების შესახებ, რადგან მიუხედავად იმისა რომ რამდენიმე მუნიციპალიტეტში იმუშავა მხოლოდ ჩარტემ, ფაქტობრივად 217 მოსწავლეს სრულად მოარმარაგა კომპიუტერითა და ინტერნეტით და არ ვიცი მათ ყოველთვის როგორ უნდა დაუკარგოთ. მე როგორც აგერ კახეთის წარმომადგენელი უღრმესი მადლობა თითოეულ ჩარტის შემომწირველს და ქიან ორგანიზაციას, რომელიც აი ამ სიკეთეს აკეთებდა და ფაქტობრივად განათლება გახადა ხელმისაწვდომი რამდენადმე პანდემიის დროს ჩვენს რეგიონში. შემდგომ საინტერესო იყო ლაგის დედოფლისწყარო გამოუყვი ცალკე, იმიტომ რომ ჩვენთვის საინტერესო იყო ის, რომ სრულად ლაგის დედოფლისწყარო დაიწყო კრიზისულ პერიოდზე ფიქრი, რომ მეორე ეტაპი ან მესამე ეტაპი რომ ყოფილიყო კორონასი და აგერ კიდე არის უკვე მეორე ეტაპი, არა შეიძლება რომ სწრაფად გაეკეთებინა მუნიციპალიტეტს და ამისთვის მაგალითად როგორც სრულყოფილ მზადყოფნაში გახადა სკოლები და ბაღები და მაგალითად საჯარო დაწესებულებები და ასე აგერ შეგვიძლია ნახოთ რომ თუნდაც აი რეფერალურ საავადმყოფოსაც გადასცა თანამედროვე დიაგნოსტიკური დანადგარი და სასუნთქი აპარატი, ეს უშუალოდ ლაგის პროექტების ფარგლებში. ლაგი არის ადგილობრივი განვითარების ჯგუფი, არ ვიცი ხო ბოდიში ქრისტით რომ ყველა ორგანიზაციას მე ვერ გაგაცნობთ, ეს ცოტა კიდე ცალკე ამბავე და ევროკავშირის პროექტის ფარგლებში მოკლედ ძალიან ბევრი სიკეთეები გააკეთეს, მაგალითად რომ ჯანდაცვის ცენტრს გადასცეს მაღალი გამავლობის ავტომანქანები, იმიტომ რომ თუ სადმე მიუბალ ადგილას იქნებოდა მოქალაქის სწრაფად გადაადგილებული და რეაგირება უფრო სწრაფად მოეხდინათ. თუ სწრაფად ცაუბრობ ბოდიში პირველებში თარჯიმას, უკვე ცოტა ხანში საინტერესო ამბებზე გადავალდა თან მალე მორჩები და ხო აი შევეცდები რომ ცოტა ნელაც ვისაუბრო. მოკლედ ძირითადად გადაეწყვენ იმ სიტუაციაზე რომ კრიზისურ სიტუაციის დროს მუნიციპალიტეტი იყოს მზად იმისთვის რომ უფრო მარტივად გაართოს კორონას პანდემიას თავი. რაც შეეხება ცოდნის კაფეს, და ფაქტობრივად ახლა ცოტა ეს ამბათაც მოგიყვებით, როგორც თქვენ ასევე ჩვენ პანდემია რომ დაიწყო დავიწყეთ, არ ვიცით საერთოდ რა გავაკეთებინა, ეს სახში დავიძიოთ და ონლაინ ჩართვებით ვეუბნებით თერთმანეთს რა გავაკეთოთ. ამასებაში იყო ის რომ პროექტები უნდა დაგვეწყო, მე მგონი მარტში და მარტშივე დაიწყო ეს პანდემია და რაც გავაკეთეთ ის იყო ის რომ პროგრამები რაც შეგვეწყო გადავიტანეთ ონლაინ, ანუ რაც უნდა ფიზიკურ სივრცეში განხორციელებულიყო ონლაინ გადავიტანეთ, მაგალითად აგროსკოლა რომელიც ერთ პერიოდში თავიდან წარმოუდგინათაც ეჩვენებდათ მოქალაქეებსა ჩვენს და ფიქრობთ რომ ონლაინ როგორ უნდა იყოს აგროსკოლა, როგორ უნდა ასწავლოს მოსწავლეებს. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ცოდნის კაფეს აგერ Facebook-ზე რომ შემოხვალ, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი დღესდღეობით არის აგროსკოლა ონლაინ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოქალაქე ჩაერთა მთელი საქართველოს მასშტაბით და ეს იმის მაჩვენებელი არის, რომ შეგვიძლია რომ ამ პანდემიის დროსაც ბევრი პროექტები განვახორციელოთ, თუნდაც აგერ თქვენ, უბრალოდ რაღაცნაირად უნდა შეგვიძლია ვიფიქროთ და ცოტა კრეატიულებით ვიყოთ, რომ დავგეგმოთ ონლაინ, იმიტომ რომ მასწავლებლები ასწავლიდნენ ონლაინ და მოსწავლეები თვითონ აკეთებდნენ. არ შემიძლია რომ ბევრი ვისაუბრო, მაგრამ უცაყვარლესი პროექტი გამოგვივიდა, ის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე კარგი რაც შეგვიძლია შევის ამ პერიოდში გავაკეთოთ იყო ეს. შემდგომ დავიწყეთ იმაზე ფიქრი, რომ მოსწავლეები ვერ ერთვებოდნენ საგაკვეთილო პროცესებში. ჩართე მხოლოდ მე 11, მე 12 კლასელებს უჭერდა მხარს და აღმოჩნდა ისე რომ ქვევით კლასელებს, აი მასწავლებლებმა მოგმართეს მე რომ აი ძალიან კარგი მოსწავლეები არიან და გამოდის ისე რომ განათლებას ვერ იღებენ და ეს იყო ჩვენთვის აი დაგეთქით იმის წინაშე რომ ასე ჩვენთან ეკითხეთ რა შეიძლება გავაკეთოთ. და აი როგორც ხედავთ, ძალიან მიდოდა რომ ჩვენი გამოცდილება გაგვეზიარებინა. დავიწყეთ ესე კარდაკარდ ზიარული. ჩვენ ძალიან დიდი რისკი იყო რომ მაგალითად აი პირბადები ყველაფერი გვეკეთა, მაგრამ მაინც გვეშინო და იმიტომ რომ თავიდან უფრო მეტად არ უძნობდით კორონას. მივიდიოდით მოსწავლეებს უღებდით ფოტოებს და ვეკითხებდით რატომ უნდათ კომპიუტერი. ან პლანშეტური კომპიუტერი და აი როგორც ნახეთ, ხომ მე წერით მათ ამბებს. და ეს იყო ის რომ როგითხარით სამოქალაქო საზოგადოება რაღაცნაირად იყო გაერთიანებული, არ ვიცი რამ გაგვაერთიანა, რაც
Coronam da imarom uqetesad chuenve rames unda ganqtariqavit da imagadat dimaze romets qolaze medat khedavt na fotoze ertet bichi romets shetsakhabas davtseret da tarmatebis keitsebi qo uamravi da es aris bichi romets abituriyentia verts emzadeboda ratganas shechibebuli ojakhidan aris da saertot zogadat arts ertsagan sharendadeboda am saertot mtsotsavra dautsvelebi iqanot da tsavit gamoida ise rom mas internetits aks planshetori kompyuterits aks da imzadeba qvela saganshi плюс она спас ментори, რომელიც აკვალიანებს როგორ უნდა ჩააბაროს უნივერსიტეტში და მზად არის რომ 2-3 თვეში თუ ყველაფერზე სწავლის დაასაქმოთ კიდეც. ამას წვევი, იმიტომ რომ ეს გამოიწვია უბრალოდ ფოტოს გადაღებამ და მისი ისტორიის დადებამ. ხანდახან მგონია რომ ძალიან რთულია რომ ეს ყველაფერი ჩვენთან გავაკეთოთ და შორს გვეჩვენება, მაგრამ მარტივია მიხვიდე ფოტო გადაუღო, ატვირთო და გააგებინო საზოგადოებას რომ მას ეს სჭირდება, მით უმეტეს კორონა დროს და ფაქტობრივად შედეგები მინდა გითხრათ რომ ეს იყო რომ 3 თვის განმავლობაში სამოქალაქო საზოგადოებამ ჩვენი ორგანიზაცია განათლების ფონდის ანგარიშზე ჩარიცხა 22750 ლარი მხოლოდ იმიტომ რომ პლანშეტური კომპიუტერები შეგვეძინა სინეღის დედოფლის წყაროსა და ლაგოდეხის რაიონში ცხოვრები ახალგაზრდებისთვის და ჩაგვერთო მათთვის ინტერნეტი. ანუ ძალიან დიდი თანხა არის ჩვენნაირი პატარა ერთ ქალაქში ყოფი ორგანიზაციისთვის და ეს არის უბრალოდ რომ თუნდაც ემიგრანტები როგორ მხარდ გუჭერდნენ და თუნდაც მოქალაქეები როგორ მხარდ გუჭერდნენ ოღონდაც მოსწავლები არ დარჩენილიყვნენ განათლების გარეშე. კიდევ იყო საინტერესო ის, რომ ეს როგორ იყო, იცით, აი მინდა რომ კარგად ვისაუბრო, ახლა ცოტა თემიდან გადავხვდი, მაგრამ კორონა რომ დაიწყო, არ ვიცით ვის რა სჭირდებოდა და მე ვიგებდით, რომ მოსწავლები დარჩნენ განათლების გარეშე და ვიწყებით ამაზე ფიქს. მე უცებ მივხვდით, რომ ხანდაზმულები დარჩნენ ფაქტობრივად ყველაზე მეტად შიში და ჩვენ მე მახსოვს რომ ახალგაზრდები ვიძახოთ რომ უშევწეს ახლა ჩვენ რა კაცო ეს ხანდაზმულები შეიძლება იყოს საფრთხის შემცველი და უცებ რომ გავაანალიზოთ რომ კი ჩვენ კი კარგად ვართ მაგრამ ისინი როგორ არიან და გადავწყვიტეთ რომ უბრალოდ მოდი მოვიკითხოთ როგორ არიან სხვა არაფერი რომ უთხრა დავამშვიდოთ და ინფორმაცია მოვიძიოთ და ფაქტობრივად მინდა ასევე მთელი საქართველოსთან რეგისტრაცია გამოვაცხადეთ რომ სატელეფონოდ გვინდოდა რომ მოგვეკითხა 60-ით გადაცილებული ადამიანები და 30 ადამიანი დარეგისტრირდა და რომელიც მინდა გითხრათ რომ ორი კვირის განმავლობაში ურეკავდა 60-ით გადაცილებულ ადამიანებს მარტო ხელებს თელს სიგნალის მუნიციპალიტეტში და ეკითხებოდა როგორ იყო რანაირად იყო და უბრალოდ ეუბნებოდა რომ ჩვენ მის გვერდით ვიყავით და ეს იყო უბედნიერესები იყვნენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ 298 მარტო ხელა ხანდაზმულის ინფორმაცია მოვიძიეთ და ესეც საკმაოდ რთული მოსაძიებელი იყო, მაგრამ ამაზე აღარ გავჩერდები. და ადამიანები ვიხდით მადლობას, იმიტომ რომ უბრალოდ ვახსოვდით, გაგვახსენდნენ ისინი და ეს იყო ცალკე გულისამაჩუყებელი ამბავი, როგორ ეშინოდა და როგორ ყვებოდნენ აი ამ კორონასი, ზოგიერთ გეუბნებოდა რომ ეხლა შემდგომ სლაიდზე რომ გადავარ, გეუბნებოდა რომ აი მეზობელის ტელეფონზე მიკავშირდებით ეხლა და მე კორონას იმიტომაც მე შინია რომ ცუდათაც რომ გავხდე, მაგალითად 112-ზე ვერ დავრეკავ, იმიტომ რომ ტელეფონი არ მაქვს და ნუ ეს ცალკე ტილილი იყო, ცალკე აი ეს აღარ მიდა ბევრი ცუდის გახსენება, მოკლედ ამან მიგუყანა იქამდე რომ დაიწყეთ კამპანია აჩქვე ხანდაზმულს მობილური და მინდა გითხრათ რომ ისეთი კარგი და ის აი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ინფორმაციები დავდეთ. ხო, აი ყო ზოგიერთი როგორი იცით რომ აი მაგალითად კორონას დროს ხო ჩაიკეტა მიმოსვლა და შვილები ვიღარ ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ ზოგი კაზრეთში იყო, მარნეული ჩაიკეტა და ზოგი მარნეულში იყო და დარჩნენ ესე სრულიად მარტო. და მინდა გითხრათ რომ სამოქალაქო საზოგადოება მაგაც აი კიდევ ერთხელ მითხრა მადლობა გადაახა და იმიტომ რომ აქ ცოტრად ყונה მარტო ხელა ხანდაზმულს, ვიდრე სინეღის მუნიციპალიტეტში არ ქონდა ტელეფონი, შეუძინეთ ტელეფონები და ეს 57 ტელეფონი შეუძინეთ დიდ ღილაკებიან, რომელსაც ძოს ღილაკი ცალკე ქონდა, იმიტომ რომ ყველაზე მეტად უჭირდათ სასტრაფოში დარეკვა და გადავედით მათ საჩუქრად და მე ეს ერთი კიდევ იყო ტელევიზორების კამპანიას დავიწყეთ, იმიტომ რომ ზოგიერთ 60-ის გადაცილებულ ადამიანს ტელევიზორიც არ ქონდა, სრულიად მარტო იყო. თუმცა მინდა გითხრათ რომ რაღაცები ხან გამოდის, ხან არ გამოდის. ამ შემთხვევაში მაგალითად თუ არ ხდები 30-მდე ადამიანს ჭირდებოდა, მაგრამ ჩვენ მხოლოდ 17-ისთვის მოვახერხეთ პლაზმური ტელევიზორის ყიდვა, უბრალოდ 15-ს უყიდეთ და ორ მაძველი ტელევიზორი შემოგწირა, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ თავი არის რომ მაინც მოვაგროვეთ ეს თანხა რამდენიმეს 15 ადამიანს მაინც გავულამაზეთ, ასე თქვა და ინფორმაციას მაინც მიიღებ და კორონას შესახებ ზუსტ ინფორმაციას მიიღებდა, იმიტომ რომ აქამდე ზოგადად მეზობლისგან მაინც იცოდა რომ კორონა არა ის და მოკლედ ესე ძალიან პოზიტიური კამპანია იყო.
dann kann ich wieder zurück. Ich habe mir gedacht, ich kann nicht, ich habe drum, also alles ist Samen oder sie, oder so, oder so, gut, dass du das schon mit dir damien. Romel macht sehr viel Schwäche und schon in seinem Kapitel angarischte Charitzkatze ist mit etwas das sozialari. Und das ist auch Produkte mit Mumara geba. Mit einem Mogelkot, die der Zeit der Initiative Webset, der Zahlen Akademie, der Magat so Popiranischwille, Trainer aus Makanar, Alda, da Produkte, die da Gurikabina, also die Municipalität, Sachbatel, der Magramat, Makan, der Biar Kondat, der Mero, der Trump, Wien, der Witcher, Hars, und da Makanas, Gwathoeb, Zotachnit. Es ist so, dass die Armut generiert, und wir haben gesagt, Makana, Gwathoeb, Tanetikia, Urikwilita, Mogat, Gamut, und so Po. Alles gegangen ist, dass Simsim da Martha, da packt obligat, meint Riskis Kosharis, Dremde, da Sachandas hat Turgamodiode, da Gaushida, da wird Haram, Radgana als Sachandas mit Panda Mirsur, Oitzakutan, Automobil, Squad Holda, da Mogat Rustaschitz Holab, Sopoda, Pamogizan, Snorchis. Signal des Municipal de Chima Canada, Strulia Tupas, Tai Tauin und Bolon, der Pacto Götzopas Mankind Mokta, Miss Ampola Chris, Transportiere Bada, Dari Gebada, Masch Charto, Mograu, Mukamo Halise, mit eurem Pacto Blut, Maria Hariko Produkte, Magazin Stuga, Sanefta, Schönbuch der Buddha, Asobit, Data, Sobit, Kilos, Dapasoeva, Zolnis Kapeshi, da Pacto Bedi, der Sarah Mund, Schönim Halise, Bidmenda, Pasodin, Ampola Christa, Matla, Wombrau, Yademen, Kotchakuli, und Sigatelis Katabashi. Mimidarum Pact of Tisset Ard Mochtestrum, Pact of Tisabro, Draga Ketta, Corona Gurgatabogotesia, Midarum, Gamuidesimitrum, Bianovas of Paragostor, Agate Dres Damata, which is going to be gamuid at the Dark Scouts, Nobigana, Arbits Gamu de Quara, then Pact of Blood is now procreated to what Siashiwat, that Uprumet at the street of a Chun Mokala Caves. I'm hard at Jared and Burchit Goma, we did a Pact of Blood, Samuel Tritisin, about Samuel Tritisin, Informatia Konda, Turak de Boda, the Eslav Corona Switch, not Magram, which is from Sashinet. Makrinabelia is the virus. If Lara Satok at the party system, Magalita Chokman, Pactobot Holaferi from Gavach, Sergis Gabesta, online Lavat, Katiba the Gadal with Bista, Es Magazi Parisram, Signifs Wagrovet, and Hungary Serits Kavimokala Kebi, Nada, Guidaram, Samus Gatsi Bladaminabis, Shokmat, Bibliotheca, Damokal Gamat Mute, and Sakhshim, the mission train of the Loramudian, Da Tavaria is to call Lasaka Bulgarian, and with Rams Levia, Signabi, Aratabu with House of Physical, and Imitum, so Zoli Signabi Boxo, that Trajer Gadet Folio, the Flamout Mental, the Ben. Gagat not certain capital, Rogor Lodabian, Rogor Tapan the Biariano, Magat, I Rogor City, I Sakatu Sutapan history, Sutapan, Dawita machine, Sutapunda, Signabis, Akitra, and the Tisuli Actrum, Magat, Signabi, Madan, the Mivides. That Gagat not has the Chemi Gundis, or she is Ashimi theorem. Art I want for the Chemi present at Siamitum. Sodnis Capidas, and Turk Akachirat Motamis Ukanarian, Talia Bilatas of Tadamiane, the May 8th Mazarwan in Escola Perry, that Tuna Sodnis Capeshom at a Polos Mokitras of Etherbit, Zirita and the Mistress, and Nana Bagalishuli, Nazi Danish with the Maritega Shuli, with Hawitones, Otrigogo, from the Shuik Ripotita, Modiragawa at the Bam of it, Da, the Shamgomu Alevansun, but the Nika Bagalishuli, Mako Joharizan, Sandro Shanze, Ketimonashuli, the training that I was Patashuri, that's me the Bagalishuli, it's not Emitram. Es packt ob über Harmidor und Winme Gamomches Emitor, es war Gundi, Romelitz, Beus Ticketers, Wagater, Timitor und Günderung, Achetschik Argian, Baby Mochte, Simitor, Roger, Twinak, Etat, Quinit, Sophistis, Quinitamistis. Da Minderum, Danacheni, Organisation, Bimazeha, Concentrated at Trump. Ich glaube, wir haben mit Uchis, Transazogadeva, Simitorum, Corona, wir haben mit Adasus, Economy, Trans Soplefta, Trans Kalakets. Da
მინდა რომ ვიფიქროთ უბრალოდ იმაზე ერთად რას გავაკეთებთ, თორე აგერ ცოდეს გაბეცავ რაღაცას ვალ აკეთებს, მაგრამ გონია რომ უფრო გაძლიერდება თუ თქვენი ორგანიზაციები მხარს დაგვიჭერენ და თუ ჩვენც მხარს დაგვიჭერთ ერთიანი სტრატეგიის მოფიქრებაში. თავრობა აკეთებს თავის საქმეს, მაგრამ როგორც დაინახეთ წინა სლაიდიდან, ჩვენ ვართ მეორე რიგით, რომელიც უფრო ყველაზე მნიშვნელოვანს ვაკეთებთ ჩვენი სამოქალაქო საზოგადოებისთვის და ფაქტობრივად არ მინდა რომ გამოგვიდეს ესე რომ ნახე რა მაგრებიოს ესენი გავაკეთეთ. პირიქით, ეხლა უფრო მეტი არის ჩვენთან გასაკეთებელი და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, არ მინდა რომ გამიგზავნეს დანარჩენ ჩატში გავაგზავნოთ, იქაც მოიწერეთ ხოლმე იქ ვარ და უღრმეს მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან ერთად რომ ხართ და სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრს რომელიც აი წარმოუდგენელს იკეთებს, აკეთებს, არ მინდა ახლა ამაზეც ვისაუბრ, კი დაიწყებთ რომ არ არის ამაზე საუბარი საჭირო, მაგრამ უცებ რომ ვიფიქროთ თითოეულ რეგიონში რომ პატარა სათემო ინიციატივებს აკეთებთ და თუნდა სხვაშორის ცოდნის კაფე სამოქალაქო ინიციატივებს ჩვენს ორგანიზაციას როცა ყველაზე მეტად სჭირდებოდა გვეხმარებოდა ყველანაირად და თავის დროზე ალბათ მნიშვნელოვანი როლი შეიტანა იმაში რომ ჩვენ არ დავიშალეთ. ეს არის სათემო პატარ-პატარა სოფლებში აი ამ სათემოების გაძლიერება, უღრმეს მადლობა კიდევ ერთხელ და ეხლა მინდა რომ გაგაცნოთ კახეთიდან აი ჩემი ისტორია ხო გაგაცნოთ კარგი აბები კახელები რა მაგრები ვართ იდეაში ხო ესე გესაუბრეთ და მართლა მგონია რომ ძალიან ბევრი სიკეთეები გავაკეთეთ და სხვა რეგიონებიც ნახავთ ფაქტობრივად როგორ კარგ რაღაცებს აკეთებენ. უბრალოდ ეხლა მინდა რომ ნიკოლოზ გოგოლაძე გაგაცნოთ რომელიც თავისი სხვა ისტორიით არის და ჩემი აღმოჩენა არის და თქვენი აღმოჩენას მჯერა რომ იქნება, იმიტომ რომ ნახავთ როგორ საინტერესო მაგალითზე საუბრობთ და მე ახლა გამორთავ ჩემს პრეზენტაციას და ნიკოლოზ მიცა უფლებას რომ გააზიაროთ თავისი პრეზენტაცია. აი მე ახლა უკვე ვიწყებ გამორთვას უბრალოდ კი ბატონო და ნიკოლოზ აქვს უკვე უფლება რომ გააზიაროს და მადლობა კიდევ ერთხელ. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი პატივი არის ნამდვილად რომ მე ჩემი საქმით გამოვიდე თუ რა გავაკეთე პანდემიიდან დღემდე. და პირველ რიგში მოგიყვებით მცირე ისტორიას და ჯერ გაგეცნობით პირველესად მე ვარ ნიკოლოზ გოგოლაძე, 21 წლის სტუდენტი. ზოგადად როგორც ყველა სტუდენტი მეც აქტიური სტუდენტური ცხოვრებით ცხოვრობდი, სანამ პანდემია იქნებოდა და შემდგომ რა მოხდა, ამას უკვე მოგიყვებით. მოკლედ, როდესაც სრული პანდემია დაიწყო და უნივერსიტეტები შეწყვილა სწავლება, ჩამოვედი ჩემს რეგიონში, კონკრეტულად მაგოდეხში და ჩემს ირგვლივ კატასტროფა სურათი დამხვდა. ესე იგი, უამრავი გაჭირებული ადამიანი, რომელიც ამ კოვიდს ებრძოლებოდა თან. და რატომღაც ჩემი წული სამოქალაქო პასუხისგებლობა მინდოდა რომ მე ჩემს თავზე ამეღოდა რაღაც ისეთი გამეკეთებინა, რომ გაჭირებულების კონკრეტულად რისკო ჯგუფის წარმომადგენლებისთვის რაღაცა ჩემი წული სიკეთე ამეღო და გამეკეთებინა მათთვის. როდესაც ჩემს მეგობრებს გაუზიარა ეს ინფორმაცია, ისინი საფრთხოდნენ და პირველ რიგში მინდა რომ გაგაცნოთ ჩემი მეგობრები ვისთან ერთად ამ სიკეთებს ვაკეთებ. ეს არის ნათია იმერლიშვილი, ლაგოდეხის წითელი ჯვრის თანამშრომელი და ანუკი გელაშვილი, ის სამოქალაქო აქტივისტი. პირველი რაც გავაკეთეთ კონკრეტულად ეს არის სოციალური ქსელში შექმნილი ჯგუფი, საინიციატივო ჯგუფი ხელი ხელს და განვითავსეთ ანგარიშის ნომერი. მოუამბეთ მე ჩვენი იდეის შესახებ, გთხოვეთ რომ 10 ლარი იქნება, 5 ლარი იქნება, თუ რამდენი საშუალებაც ექნებათ, იქნებ თვითონაც თავისი წვლილის პასუხისგებლობა აიღოთ საკუთარ თავზე. ამიტომაც ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც ეს იდეა უკვე გავაშოქეთ და გავაჟღერეთ, პირველი ჩარიცხული 10 ლარი ეს იყო იმის დასტური, რომ დიახ, ნიკა, შენ შეგიძლია ის რომ გააკეთო კარგი საქმეები. მოკლედ, თქვენ უკვე ფოტოზე ხედავთ, რომ როგორ ვითარდებოდით, პირველად როგორც კი თანხის ჩარიცხვები დაიწყო, შეუძინეთ მოხუცებს პროდუქტები. ანუ ძირითადად ჩვენ როგორც აღვნიშნეთ, სამიზნე ჯგუფი ყავდა მოხუცები, რადგანაც ის რისკ ჯგუფის წარმომადგენლები იყვნენ და ამიტომაც სტუმრობდით მათ და მიქონდა სასურსათო ამანათი. სასურსათო ამანათი მოიცა და 30 ლარიან სასურსათო კალათას, სადაც შედიოდა ის საჭირო ნივთები და პროდუქტები, რაც ნამდვილად საჭირო იყო. ასევე ჩვენი ესე ვთქვათ, ინიციატივა რომ გაიგო ერთ-ერთმა საცხობმა, სპორის საცხობმა გადაწყვიტა რომ ერთ ოჯახზე ორი პური მოეყოთ ამ ოჯახებისთვის. როდესაც უკვე სრული ლოკდაუნი იყო და გადაადგილების შეზღუდვაც პრაქტიკულად აღარ ჰქონდა და აღარ შეგეძლო მანქანით გადაადგილება, გადავწყვიტეთ რომ ჩვენ არ გავჩერებულიყავით, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანებს შევყრით, იმ ჩემ ჯგუფის წევრებს შევყრით, რომ ჩვენ თქვენ ჩარიცხული თანხებით მივალთ რისკ ჯგუფის წარმომადგენელთან. მაგრამ რადგანაც ჩარიცხული თანხები შედარებით უკვე გაიზარდა, უკვე თქვით რომ არა რისკ ჯგუფის წარმომადგენელი, არამედ სოციალურად დაუცველი მრავალშვილიანი ოჯახებს უნდა მივსულიყავით ჩვენ, რადგანაც ისეთივე რთულ პერიოდში სული დრო დაუდგათ მაგაც როგორც სხვა დანარჩენებს. აქ უკვე სამი სხვადასხვა სოფელი არის ფოტოზე ნაჩვენები, რომელგანაც ჩვენ ვიყავით ფეხით. ეს არის დილიდან საღამომდე ფეხით მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბით დავდიოდით და ვაგროვდით გაჭირებულ ადამიანებს.
ხედავთ თქვენ ახაც უკვე სხვადასხვა სოფლები არის წარმოდგენილი და შემდგომ რაც არის მოხუცებთან ვიზიტის პერიოდში გადაღებული ეს ანუ გარდა ამისა ჩვენ პროდუქტთან ერთად მათ მოვაპატრონებაზე ვიყავით გადართული ვაკონტროლებდით წნევას წამლებს და რაც ანსაცმელს რა თქმა უნდა საკვებს და ასე შემდეგ და უკვე კონკრეტულ ერთ ოჯახს რო გადავიდეთ და მოგიყვეთ რა ძალიან ძალიან მიყვარს ამ ისტორიის მოყოლა დუმბაძეების სახლის როდესაც მორიგი აქციაზე ვიყავით გასულები ჩვენ მიგვასწავლეს ერთ-ერთ გაჭირებულ ოჯახთან და თან გითხრეს რომ დანგრეულ სახლში ცხოვრობენო როდესაც ახლოს მივედი ზაფხულის პერიოდი იყო და გარეთ გამოგხედა დედამ ორ ციეწლოვანთან ერთად რატომაც ძალიან ნაღვლიანი თვალებით მოგვიხადა რა თქმა უნდა მადლობა და დაგვიმშვიდობა ზოგადად ესე ახდება ხოლმე ძალიან ბევრს ლაპარაკობთ ხოლმე და გვინდა ხოლმე როცა ანუ რაღაც თან უგეშოთ რაღაცა უთხოთ იმიტომ რომ სიტყვასაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი ძალა აქვს და როდესაც მეორედ ვესტუმრეთ არ მოგვეწონა სიტუაცია თომას დედა ესეც მდგომარეობაში დაგხვდა მეორედ ვიზიტის შემდეგ დედამ დაიწყო ამ ისტორიის მოყოლა და უკვე თან სახლში შეგვიპატიჟა და რა თქმა უნდა ჩვენ დამთავრდით და შევედით ამ სახლში. სახლში დაგხვდა კატასტროფული სურათი. სახლი სადაც ორი მცირეწლოვანი ცხოვრობდა, პრაქტიკულად ეს იყო ალიზის კედლები დანგრეული, სიძველისგან არ ვიცი, ყველაფერი დაშლილი იყო და დედამ ესეთი სიტყვები გვითხრა, რომ ხვალინდელი დღე გაუთენდება თუ არა ჩემს შვილებს, არ ვიცით. ამაზე საშინელი რეაქცია ჰქონდა, რა თქმა უნდა, დავითქვნეთ და ნახეთ თქვენ ფოტოზე, როგორ რთული სურათი არის. როგორც გარეთ წვიმდა, ისევე შიგნითაც სახურავი იმდენად დაზიანებული იყო, რომ იგივე მდგომარეობით წვიმდა, რა თქმა უნდა, შიგნითაც და ბავშვებს პოლიეთილენის პარკები ჰქონდათ გადაფარებული, რომ ესე ვთქვათ, სიცივისგან და ამ წვიმისგან დაიცოთ. რა თქმა უნდა, როდესაც სახლში მოვედით და ემოციებისგან დაღლილი ვიყავით, სამივე მოხალისეები დავჯექი და ვფიქრობით, რა ვისი გაკეთება შეგვეძლო ჩვენ მათთვის. და ჩვენ ერთხმად გადავწყვიტეთ, რომ დიახ, ჩვენ უნდა დავიწყოთ თანხის მობილიზება, რომ თამთას და მარიამს ჰქონდეს სახლი, სადაც არ შესწირდებათ და აღარ იცხოვრობენ ასეთი რთულ პირობებში. პირველი რაც გავაკეთეთ და ესეც რასაკვირველი ერთხმად მივიღეთ გადაწყვეტილება, ამ ჩვენ პარალელურად სასურთო ამანთების გაგრძელებასთან ერთად მოდი დავიწყოთ ეს საქმე და პირველად გავაკეთეთ საქველმოქმედო კონცერტი. სუსუ პირველი ნაბიჯი რაც საქველმოქმედო კონცერტამდე იყო ძალიან რთულად გვეჩვენებოდა, იმიტომ რომ რთული პანდემია იყო, მაინც მივერა რომ კახეთი წონე ზონას შეებოდა, მაინც ვიყავით იმ რისკის ჯგუფის ქვეშ, ან მოგცემდნენ ნებართვას კონცერტის ჩატარების ანალიზს, მაგრამ რა თქმა უნდა, მოგცეს ნებართვა, შევეხმენეთ ქართულ მომღერალს საბა გურცკაიას, აუხსენით ჩვენი სიტუაცია და ისიც რასაკვირველად მზაობა გამოთქვა და ჩატარდა კონცერტი, საქველმოქმედო კონცერტი და ესეთი ერთი ფრაზა ჰქონდა მხოლოდ ჩვენ გაკეთებული. დადე შენი აგური თამთას და მარიამის სახლის მშენებლობისთვის. კონცერტიდან შემოვიდა 500 ლარი. შემდეგი გასვლაც იყო, ეს იყო სხვადასხვა სექტორის მხარდაჭერა, იმიტომ რომ ჩვენ ხოლმე საქველმოქმედო კონცერტით ვერ მივიღებდით, ვერ დავძლებდით ამ შედეგს, რაც გვინდოდა, რადგანაც მაინც პანდემიისაც ეშინოდათ ადამიანებს კონცერტზე მოსვლისას, თუმცა ნორმალად მოვიდა, ასევე უნდა აღნიშნო კონცერტის კონცერტზე, რომ რა თქმა უნდა ბილეთების და ამ ბილეთები არ ჰქონდა. ეს ჰქონდა შესაძლებელი 5 და ფოტოში ეხლა თქვენ ხედავთ, ზუსტად ეს 5 იდგა და ახაც რასაკვირველია ტელეკონცერტის პერიოდი მოუწოდებთ ადამიანებს, რომ თქვენი წვლილი სამოქალაქო პასუხისგებლობა აიღეს თქვენს თავზე. პირველი ფოტოში თქვენ ხედავთ სოფელ კაბალს, ზოგადად ლაგუდეხი ვართ, ნიკურად მრავალფეროვანი ერი ვართ, ეს ალბათ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. და დიახ, ჩვენ ძალიან კარგად მეგობრობთ და აქტიურად მეგობრობთ სოფელ კაბალთან და ესე მცირე ბიზნესის წარმომადგენლებს შევხვდით თავიდან ბოლომდე ყველა ასე რა ქვია სექტორში ვთხოვდით მხარდაჭერას და ნამდვილად სოფელ კაბალმა გამოიჩინა ეს სამოქალაქო პასუხისგებლობა, რაზეც ძალიან ბევრჯერ ვამბობ ამ ტერმინს და ყველა აბსოლუტურად ყველა მეწარმემ გაიღეს თავისი წვლილი, შეიტანეს თავისი წვლილი. შემდგომი ეტაპი რაც იყო, ეს უკვე იყო დახმარება ბანკებში, ყველაზეც რომ მივსულიყავით და ბანკების მართველებს შეხვედროდით, რომ მოგეხსენებათ ბანკებში ძალიან ბანკში ძალიან ბევრი ადამიანი არის მომუშავე და ბანკის მართველებმა გადაწყვიტეს, რომ დიახ, ჩვენც აუცილებლად ჩავერთვებით ამ კარგ საქმეში. შემდგომი ეტაპი უკვე რაც იყო და რაც ძალიან მაგარი არის, ეს ჩვენ ყოველთვის ხომაღლ ამბობდით ხოლმე ამის შესახებ და სამი წლის გაბრიელმა გადაწყვიტა, როდესაც ჩვენი იდეა გაიგო, რომ თავისი ნაყინის ფული დახმარებოდა, არაერთხელ დაეხმარა სხვადასხვა გაბრიელი თამთას და მარიამს და შეიტანა თავისი წვლილი ამ ბავშვებს. შემდეგ ეს რა თქმა უნდა ვაგზავნებთ ჩვენს და განვითარება იყო ჩვენი საქმის ინდივიდუალურ ჰუმანიტარულ დახმარებაზე გადავედით. სურათი არის სურათზე თქვენ ხედავთ
ხსნის არმიის წარმომადგენელს. აქ კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ჩვენ მეგობრობს საინიციატივო ჯგუფი ხელი ხელს მეგობრობს სხვადასხვა რელიგიის ადამიანებთან, რადგანაც თითქმის ყველა რელიგიის წარმომადგენელი ქადაგებს ერთ რამეს, რომ სიკეთის კეთებისკენ მოუწოდებს. აქ უკვე სურათზე მშენებლობის პირველი ნაბიჯები არის ნაჩვენები. აქ 5000 ლარი მოაგროვეთ ამ გასვლების შედეგად. 5000 ლარი ჩვენ გადავწყვეტთ, რომ დიახ, უნდა დავიწყოთ ამ მშენებლობა და შემდგომში ეტაპები გვიჩვენებს ჩვენ ამ განვითარების და გაგრძელებას. სულ თავიდან პირველ ნაბიჯებში ძალიან ცოტა ადამიანები იყვნენ ჩართულები, თუმცა ხედავთ ფოტოშიც იმას, რომ არასრულ წლოვნები იყვნენ ჩართულები და რაც ყველაზე მეტად მიხაროდა მე. შემდეგ კი რა თქმა უნდა, უკვე როდესაც გადავედით სხვადასხვა ეტაპზე და თან აქტუალურად ვაშუქებდით ლაივ ეთერის საშუალებით, რომ თქვენი ჩარიცხული თანხები არც თარმილის აი, თქვენი ჩარიცხული თანხებით რაკეტდება და ბოლოს გამოვიდა, რომ სახლი აშენდა, დაახლოებით 30 ადამიანი იყო ჩართული, აქედან ასაკის მიხედვით 10 არასრულწლოვანი იყო, დანარჩენი უკვე იყო სრულწლოვნები. შემდეგ ეტაპი უკვე ხედავთ ფოტოზე, როგორ შეიცვალა და როგორ ვითარდებოდა ამ სახლის ფოტოები, ფოტომასალით და უკვე შემდგომ ეტაპი დაგვიდგა აი ეს. ეხლა უკვე დასრულებული არის, ანუ ჭერიფში მოქცეული არის სახლი, თუმცა დასრულებისთვის ჩვენ გვჭირდება ამ ეტაპისთვის 6450 ლარი და ეს თანხები ესე ნაწილდება: 450 ლარით ელექტროენერგია უნდა შევიყვანოთ, რომ ბავშვებს არ შესცივდეთ და მქონდეთ ელემენტარული პირობები და 600 ლარშიც ასევე ელემენტარული პირობებით შევქმნათ, რომ ზამთარში გადავიდნენ ეს ადამიანები ახალ სახლში. საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ, დაახლოებით სადღაც 13000 ლარამდე ჩარიცხული თანხები გამოვიდა და რაც ახება სასუსტო ამანათებს, ჩვენ დავეხმარეთ 252 ოჯახს და სასუსტო ამანათი 1000 ამანათის ღირებულება შეადგენდა 30 ლარს. მე მინდა მოგიწოდოთ, იმიტომ რომ ვისარგებლებ ამ ფორუმის საშუალებით და მოგიწოდებთ ადამიანებს, რომ თქვენი წვლილით პასუხისგებლობა სულაც აიღეთ თქვენს თავზე. თითოეულ ლარს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა და ძალიან დიდი მადლობა, რომ მომეწით საშუალება და წარმედგინა ეს თქო ჩემი პრეზენტაცია. ნიკა, ძალიან დიდი მადლობა, ასევე ქეთი, შენც ძალიან დიდი მადლობა. ქეთი მოლაშვილს ასე თუ ისე ყველა იცნობთ, მაგრამ ნიკა ჩვენთვისაც ერთი თვის წინ იყო, როცა გავიგეთ ნიკას არსებობა, ჩვენთვისაც აღმოჩენა იყო ეს ყველაფერი. მართლაც წარმოუდგენელი შრომა გაწიეთ, არა მარტო დუმბაძეების სახლის მშენებლობისთვის, არამედ ზოგადად იმ ოჯახების დახმარებისთვის, რაც ამ პერიოდში გააკეთეთ. ზუსტად ეს არის რისი ჩვენებაც ჩვენ გვინდოდა ამ ფორუმის მსვლელობის დროს და კიდე არაერთი ინიციატივას გაჩვენებ სხვადასხვა რეგიონიდან. ერთადერთ კომენტარს გავაკეთებ ზოგადად აი დისტანციურ რეჟიმში, როცა დავიწყეთ მუშაობა იმაზე, რომ შეგვეგროვებინა ინფორმაციები სხვადასხვა რეგიონიდან, საკმაოდ რთული აღმოჩნდა. ქეთიმაც აღნიშნა ის, რომ შესაძლოა ვერ მოვიცვათ ყველა ორგანიზაცია, ყველა სამოქალაქო აქტივისტი და იმედია ყველანი, ესე ვთქვათ, გაგებით მოეკიდებით ამ რთულ სიტუაციაში, ესე ვთქვათ, ინფორმაციების მოგროვების ნაწილსაც. შემდეგი პრეზენტატორი მინდა რა უკვე წარმოგიდგინოთ, ეს იქნება სამეგრელოდან სალომე ჟვანია, რომელიც წარმოადგენს ასოციაცია ათინაც. სალომე, შემოგვიერთდი, დაგვიზიარე პრეზენტაციაც, ჩართე კამერაც და მოვისმინოთ თქვენი ამბებიც. მადლობა კესო. გავაზიარებ ახლავე ჩვენს პრეზენტაციას. მოგესალმებით ყველას, მე გახლავართ სალომე ჟვანია და დღეს წარმოგიდგენთ სამეგრელოს რეგიონს. კერძოდ კი პანდემიის პერიოდში თუ საერთოდ რა გაკეთდა სამეგრელოს რეგიონში. მინდა გითხრათ, აი კესოს ნამბობს გავაგრძელებ, რომ დაახლოებით ერთ თვიანი კვლევის შედეგად მოვიძიეთ აი ეს ინფორმაცია და დაწუნებულებ, რომ ქეთიც ესე იყო აქტიურად ჩართული კვლევაში. ყველა რეგიონში ვაკეთებით კვლევას, თუ რა სახის ათემო აქტივობები ჩატარდა და მინდა გითხრათ, რომ ამ პრეზენტაციებში მოცემულია ის, ესე ვთქვათ, რაოდენობები არა ალბათ სრული, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის ძალიან შთამბეჭდავი იყო, თუ რა დიდი ესე ვთქვათ სათემო აქტივობები გაგუკეთებია სამეგრელოს რეგიონში. პრეზენტაციის მეშვეობით თქვენ ნახავთ თუ კონკრეტულად რომელ მუნიციპალიტეტებში ქონდა ესე ვთქვათ პატარა კვლევა და გამოკითხვა, თუ რა სახის სათემო აქტივობები ჩატარდა და პირველ რიგში არ შემძლია არ დავიწყოთ წითელი ჯვრის მოხალისეები. როდესაც პანდემიის პერიოდი დაიწყო, მოგეხსენებათ ალბათ დარწმუნებული ვარ თქვენს, პირველად ქონდა შოკირებული მდგომარეობა. როდესაც ამ შოკირებული მდგომარეობიდან გამოვედით,
დავინახეთ, რომ ჩვენ ადამიანები, რომლებიც შედარებით შეიძლება ნორმალურად ვართ და ასე თუ ისე გვაქვს შესაძლებლობა, ჩვენი დახმარება სჭირდება სხვა ადამიანებს, რომლებსაც არ აქვთ ელემენტარულად საკვები და ჰიგიენური საშუალებები, რომ იცხოვრონ და პანდემიის პერიოდი გადააგორონ. ამიტომ წითელმა ჯვარმა ითავა და დაახლოებით ეგ პრეზენტაციაზე შეგიძლიათ იხილოთ ის სახელი და გვარები, რომლებიც აქტიურად იყვნენ ჩართულები წითელი ჯვრის მოხალისეები, რომლებმაც დაახლოებით 100-ამდე ადამიანი შეაგროვეს. ესენი იყვნენ სტუდენტები და მოხალისეები, რომლებიც შესაბამისად გადაამზადეს, როგორ უნდა დახმარებოდნენ ადამიანებს და სოციალურად დაუცველ ოჯახებს და ასე ვთქვათ, მათზე იყო ყველაფერი ორგანიზება. გულისხმობ ამაში, რომ მათ შეიძლება მობილიზება მოახდინეს თანხის შეიძლება, ესე ვთქვათ, საკვები პროდუქტები და ჰიგიენური საშუალებები. და ძალიან ბევრ სოციალურად დაუცველ ოჯახს დაეხმარნენ და ეს არ შემიძლია რომ არ აღნიშნო. და ყველაზე მნიშვნელოვანი და კარგი ის არის, რომ ქეთიც საუბრობდა და მინდა რომ ამას გავაგრძელო უცხო და ეს აღნიშნო, რომ დღესდღეობითაც ისინი არ წყვეტენ მუშაობას, მინდა გითხრათ და ასევე სოციალურად დაუცველ ოჯახებს და დევნილ ოჯახებსაც ძალიან აქტიურად ეხმარებიან შეძლების და გვარად, ხო? ასევე არ შემიძლია არ აღნიშნო ადგილობრივი თვითმართველობის დახმარება. ფოტოზე შეგიძლიათ ნახოთ, რომ ისინი აქტიურად ეხმარებოდნენ საბავშვო ბაღის აღსაზრდელებს და ასევე დაეხმარნენ დაახლოებით 700-ზე მეტ სოციალურად დაუცველ ოჯახს და გადასცეს მათ, ესე ვთქვათ, საკვები პროდუქტები. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ ეს დახმარებები, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, არ იყო ერთჯერადი. არც წითელი ჯვრის მხრიდან და არც ადგილობრივი, ესე ვთქვათ, მუნიციპალიტეტის მხრიდან ეს რამოდენიმეჯერ განმეორდა. აქვე მინდა არ ჩამოვთვლი, თუმცა პრეზენტაციის მიხედვით თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ ის ორგანიზაციები და საქველმოქმედო ფონდები, რომლებიც აქტიურად იყვნენ ჩართულები სოციალურად დაუცველი ოჯახების დახმარებაში. დაახლოებით 50,000 ლარამდე შემოწირულობა იყო იმ ოჯახებისთვის, რომლის ოჯახის წევრებიც პატიმრები იყვნენ. ამჟამადლია არ აღნიშნო და გითხრათ თქვენს, რომ როდესაც პანდემიის პერიოდი დაიწყო და დაიწყო ეს დახმარებების ტალღა, ადამიანებმა საკუთარი შესაძლებლობებისა და პასუხისმგებლობისგან გამომდინარე გადაინაწილეს უკვე ვის შეიძლება დახმარებოდნენ. აი, როგორც აღნიშნე, წითელი ჯვარი ეხმარებოდა სოციალურად დაუცველ ოჯახებს და დევნილ მოსახლეობას. გამოჩნდა რამოდენიმე ბიზნესმენი და ბიზნესის წარმომადგენლები, რომლებიც დაეხმარნენ იმ ოჯახებს, რომელთა წევრები პატიმრები იყვნენ. სხვადასხვა საქველმოქმედო ფონდები და ორგანიზაციები ეხმარებოდნენ დევნილ მოსახლეობას და განსაკუთრებით, ესე ვთქვათ, ოჯახური ძალადობის მსხვერპლ ქალბატონებს. არ შემიძლია არ აღნიშნო აქვე ერთ-ერთი ორგანიზაცია, ასოციაცია ჰანგი, რომელმაც თავიდანვე დაიწყო პირბადეების შეკერვა, როდესაც ამის საჭიროება გახდა და მოსახლეობას სრულიად უსასყიდლოდ ურიგებდა ამ პირბადებს და ეს იყო ერთ-ერთი პირველი ესეთი მოხალისეობრივი ძალიან სასიამოვნო ჟესტი მათი მხრიდან. ეს არის ერთ-ერთი ჩემთვის ყველაზე საინტერესო და ძალიან ესე ვთქვათ, კარგი ისტორია, რომელიც ხობში მოხდა, სამეგრელოს რეგიონის ხობში. ერთ-ერთმა ახალგაზრდა გოგონამ, სამოქალაქო აქტივისტმა, ნინომ გადაწყვიტა, რომ შეექმნა Facebook ჯგუფი, სადაც რამოდენიმე ესე ვთქვათ, თავის ქალაქელ ახალგაზრდას გააწევრიანებდა. თავიდან კი იყო დაგეგმილი, მინდა გითხრათ, რომ რამოდენიმე გაწევრიანებულიყო, თუმცა აქვე ესე ვთქვათ, ფოტოზე შეგიძლიათ ნახოთ, რომ დღეს 1500-მდე ადამიანია გაერთიანებული ამ მოხალისეთა ჯგუფში და პანდემიის პერიოდში სწორედ დაახლოებით ამდენი ახალგაზრდა შეიკრიბა, დაახლოებით 100-მდე ახალგაზრდა შეიკრიბა მოხალისეები, რომლებიც აგროვებდნენ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საწარმოებისგან, ბიზნესის წარმომადგენლებისგან თანხას და შემდეგ უკვე ხობის მუნიციპალიტეტის სოფლებში ჩაატარეს კვლევა, თუ რამდენი ხანდაზმული ცხოვრობდა, რამდენი სოციალურად დაუცველი ოჯახი იყო და ვის სჭირდებოდა დახმარება. ამის მიხედვით დაიწყეს, ესე ვთქვათ, საკვები პროდუქტებისა და ჰიგიენური საშუალებების გადანაწილება და აქვე მინდა აღნიშნო, რომ ისინი დღესაც ეხმარებიან ამ ოჯახებს. დაწერეს რამოდენიმე პროექტი, რომელიც დაუფინანსდათ და ეხლა უკვე პანდემიის პერიოდში, ალბათ როდის ცხელიდან დაგვეწყება, როგორც გავიგე მეც, ისინი ისევ გააგრძელებენ ამ დახმარებებს.
მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ისეთი მაგალითი იყო, როდესაც ტრანსპორტის გადაადგილება არ შეიძლებოდა და ისინი ფეხითაც გადაადგილდა მონან, აი როგორც ნიკა აღნიშნა, ჩვენ შემთხვევაში სამეგრელოს რეგიონშიც ამ მოხალისეებს ფეხით გადაადგილება უწევდათ ხშირად პანდემიის პერიოდში. არ შემიძლია არ აღნიშნა ეს პატარა ბავშვის ფოტო, რომელიც ერთ-ერთი ჩემი ფავორიტია, ძალიან მიყვარს, ეს არის ერთ-ერთი სოციალურ დაუცველი ოჯახის წევრი, ბავშვი, რომელსაც სათამაშოებდა კრილეული მიუტანის მოხალისეებმა და ძალიან გაიხარა, ხო? პრეზიდენტი, შეგიძლიათ ნახოთ ციფრები, თუ რამდენ ოჯახს რამდენი სახის დახმარება გაეწია, ასევე არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ გარდა მატერიალური და ესე ვთქვა ფინანსური დახმარებისა, ჩვენი ესე ვთქვა სათემო აქტივისტები და ლიდერები მორალურადაც ეხმარებოდნენ ადგილობრივ მოსახლეობას და არ შემიძლია არ აღნიშნო ის ქალბატონები და მოხალისეები, რომლებიც ოჯახებში დადიოდნენ და ახალგაზრდებს და განსაკუთრებით სკოლის მოსწავლეებს ეხმარებოდათ ჩაეწერათ ის პროგრამა Teams-ის და ესე ვთქვა Zoom-ის პროგრამა, რომ მათ შეძლებოდათ სრულფასოვანი სწავლება და ასევე როგორც ხედავთ, რამოდენიმე ოჯახს პლანშეტიც კი გადაეცა იმისთვის, რომ მოსწავლეებს ონლაინ გაკვეთილებზე დასწრების შესაძლებლობა ჰქონოდათ, ხო? გარდა იმისა, როგორც აღნიშნე, ფინანსური და ესე ვთქვა მორალური დახმარებისა იყო საინფორმაციო კამპანიები, ჩატარდა რამოდენიმე ონლაინ ტრენინგი ეკოლოგიასა და ცხოვრების ჯანსაღწესზე და განსაკუთრებით ასევე გავრცელდა საინფორმაციო ბუკლეტები თავდაცვის ხერხებთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ რეგიონებში და განსაკუთრებით სოფლები და ესე ვთქვა მაცხოვრებლები არიან ხანდაზმული ასაკის ადამიანები, ხო, ხანდაზმულები და ის ადამიანები, რომლებიც ხანდაზმულები არიან რისკის ქვეშ მყოფნი, ხო? განსაკუთრებით მათთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ცოდნოთ თავდაპირველ ეტაპზე როგორ უნდა დაეცვათ საკუთარი თავი პირველ რიგში და სხვა ადამიანები ვირუსისაგან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ საინფორმაციო ბუკლეტებით მოხდა ინფორმაციის გავრცელება და რა თქმა უნდა, პირადადაც ხდებოდნენ მათ ჩვენი მოხალისეები. საქველმოქმედო ფონდები და არ შემიძლია არ აღნიშნო ეს გოგონა, რამოდენიმე თქვენთანგან შეიძლება ეცნოთ კიდეც, ეს არის სამეგრელოს რეგიონში ერთ-ერთი ცნობილი მოხალისე და სამოქალაქო აქტივისტი სალომე ფაცაცია, რომელიც პანდემიის პერიოდში აი ასე ურიკით დადიოდა და ესე ვთქვათ სოციალურად დაუცველ ოჯახებს საკვებს ელემენტარულ საკვებს და საჭირო ნივთებს ურიგებდა, რომ ესე ვთქვათ ხალხი მშიერი არ ყოფილიყო. მას არ ჰქონდა საშვი და არ ჰქონდა იმ შესაძლებლობა, რომ ტრანსპორტით გადაადგილებულიყო და აი ასე თავის მეუღლესთან და ოჯახის წევრებთან ერთად დადიოდა. თუ მინდა გითხრათ, ასე ვარ, რამოდენიმე მოხალისეც, ახალგაზრდა მოხალისეც, რა თქმა უნდა, ახლდა თან და ეხმარებოდა, თუმცა უმეტეს შემთხვევაში თვითონ და მისი მეუღლე იყვნენ, რომლებიც ასე არიგებდნენ საკვებ პროდუქტებს. არ შემიძლია არ გაგიზიაროთ ეს ჩემ საყვარელი ისტორია ქრისტინე ფანჩვიძის შესახებ. მინდა გაჩვენოთ პატარა ვიდეო მის შესახებ, რომელიც ცნობილი გახდა. ეს არის გოგონა, რომელიც ცნობილი გახდა სახელად ლუღი. მინდა გაგიზიაროთ მისი ვიდეო და მე უკვე მოვიყვებით მის შესახებ ისტორიასაც. რა მოყვარს? კბილები. ა ლუღი? ლუღი რა? ლუღი. რა არის ლუღი? ცხალი იყავს? ცხალი კი მოყავს. და ლუღი რა არის? ა? ლუღი რა არის? ლუღი იქა ჩანთან იყო, მაგრამ არ არის ასე. თუ როგორ გამოიყურება ბაბა? ქინტალივით არის. მინდა გითხრათ, რომ ლუღი არის მეგრული სიტყვა და ნიშნავს ქართულად ლეხს. და ეს არის პატარა ქრისტინე, რომელიც ძალიან ცნობილი გახდა, ალბათ გეცნობთ კიდეც რამოდენიმე სოციალურ ქსელში ლუღის სახელით და შემდეგ უკვე რადიო ათინეთმა გამოიძია მისი ისტორია და გააკეთა მასზე რეპორტაჟი და როგორც აღმოჩნდა, ეს ძალიან იუმორისტული ისტორია და სასაცილო ისტორია საკმაოდ ცევდიანი აღმოჩნდა. მინდა გითხრათ, რომ ქრისტინე აღმოჩნდა სოციალურად დაუცველი ოჯახიდან, ჰქონდა ძალიან ცუდი პირობები სახლში,
ოთახში სადაც ისიც წყალი ჩამოდიოდა და იზრდება დედის გარეშე, ანუ დედამ სამწუხაროდ მიატოვა და მამა და ბები აზრდიდნენ. ამ ისტორიის ასე ვთქვათ გაჟღერების შემდეგ როგორც კი ეს რეპორტაჟი დაიდო რადიო ათინაზე და გაჟღერდა ეს მისი ისტორია, აქვე გაერთიანება მოხდა ესე ვთქვათ სამოქალაქო აქტივისტების და ადგილობრივი მოსახლეობის მის ირგვლივ გაერთიანდა ყველა დაიდო ანგარიშის მონომერი. ასევე მინდა აღნიშნო რომ აქაც აქტიურად ჩართული იყო სალომე ფაცეცია, რომელიც უკვე აღნიშნა, რომელიც უკვე ესე ვთქვათ ურიკით დადიოდა ზუგდიდის ქუჩებში და ასე არიგებდა მოსახლეობასთან საკვები პროდუქტებს, აქაც ჩაერთო სალომე ფაცეცია და შეგროვდა თანხა იმისთვის, რომ ამ პატარა გოგონას ქრისტინეს უყიდონ ესე ვთქვათ სახლი და ფოტოზე შეგიძლიათ იხილოთ კიდეც, ეს არის სახლი. შეიძლება ეხა ცოტა ისე ჩანს არასახარბიელოდ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ იმ სახლს, სადაც ქრისტინე ცხოვრობდა, ბევრად ჯობია ეს სახლი, რომელიც ფოტოზეა, ასევე დამატებით არის შეგროვებული თანხა ამ სახლის სარემონტო სამუშაოებისათვის და აუცილებლად ეს სახლის გარემონტება და სავარაუდოდ ვარაუდობთ, რომ გაზაფხულისთვის ქრისტინეს უკვე მოწესრიგებული ლამაზი და თბილი სახლი ექნება და მე ვფიქრობ, რომ პანდემიის პერიოდში ეს ერთ-ერთი ესე ვთქვათ ძალიან საინტერესო და კარგი პოზიტიური ისტორია გვაქვს. არ შემიძლია ასევე არ მოგიყვეთ ორი ახალგაზრდა ბიჭის შესახებ ინფორმაცია, ეს არის არჩილფუდო და მახალჩი კადვა, რომლებმაც მოხალისეობრივად გადაწყვეტეს თანხის შეგროვება და დაახლოებით 500-მდე სოციალურად აუცილებელ ოჯახს დაეხმარნენ შეგროვებული თანხი. ასე თვითონ დადიოდნენ და თვითონ მიჰქონდათ, კარდაკარდ აქონდათ ეს საკვები პროდუქტები. მინდა გითხრათ, რომ სამეგრელოს რეგიონში ბიზნესის მხრიდან შემოწირულობა დაახლოებით 90,000 ლარის ფარგლებში გაკეთდა, აქაც მობილიზება გაკეთდა და დაახლოებით 550-მდე ოჯახს დაეხმარნენ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არ იყო ერთჯერადი დახმარება, არამედ რამოდენიმეჯერ დაეხმარნენ ამ ოჯახებს, ანუ პერმანენტულად ხდებოდა კვლევა, თუ ვის რა სახის საჭიროება ჰქონდა. და ესეც ჩემი საყვარელი და ფავორიტი ისტორია, მინდა გითხრათ, როგორც თავში აღნიშნე, მოსახლეობა გაერთიანდა და საკუთარი პასუხისმგებლობის და შესაძლებლობების მიხედვით გადაინაწილეს ის თუ რისი გაკეთება შეეძლოთ პანდემიის პერიოდში. როდესაც დავინახეთ, რომ ადგილობრივ მოსახლეობას, სოციალურად დაუცველ ოჯახებს, დევნილ ოჯახებს უკვე ბიზნესის და სხვა სახის ეს თქვა ორგანიზაციები ეხმარებოდნენ, მოხალისეებმა დაახლოებით 10 ახალგაზრდა შეიკრიბა, მოხალისეებმა დაინახეს, რომ უსახლკარო ცხოველები უკვე დარჩენილი იყვნენ, მართლა უსახლკარო და ესე ვთქვათ პანდემიის პერიოდში ქუჩაშიც კი არავინ არ იყო, რომ მათი საკვები მიეწოდებინა და ამიტომ დაიწყეს ყოველდღიურად დილის საათებში გადიოდნენ ქუჩებში ფეხით და იქ სადაც ესე ვთქვათ უსახლკარო ცხოველები იკრიბებოდნენ, ტოვებდნენ საკვებ პროდუქტებს, რომ უსახლკარო ცხოველებიც არ დარჩენილიყვნენ ესე ვთქვათ საკვების გარეშე და ცოტა მზრუნველობა მათთვისაც გაენაწილებინათ. პანდემიის პოზიტიურ მხარეზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, მინდა გითხრათ, რომ ამ ვირუსმა ამისთვის რომ ძალიან ბევრი დანაკარგი იყო, როგორც ასე ვთქვათ ადამიანური მხრიდან და ბევრი ესე ვთქვათ ნერვიულობა მოგვიწია ამის გამო და შოქშიც კი ჩავყავთ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ მისი პოზიტიური მხარე ალბათ ის იყო, რომ ადამიანები ერთმანეთის ირგვლივ გაგვაერთიანა. დაგვანახა, რომ როგორც კესომ აღნიშნა თავდაპირველად, დაგვანახა, რომ ადამიანებს ერთმანეთის ძალა აძლიერებს კიდევ ერთხელ და ჩვენშია ესპანეთშია გადარჩენის გზა და მინდა გითხრათ, რომ მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადავუხატო ესე ვთქვათ ჩემი სახელითაც იმ ორგანიზაციებს და საქველმოქმედო ფონდებს, რომლებიც აგრძელებენ დღესდღეობითაც მოხალისეობრივად სოციალურად დაუცველი ოჯახების დახმარებას. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მისმინეთ, იმედი მაქვს რომ ძალიან არ მოგაწყინეთ თავი და ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ქალბატონის სამეგრელოს რეგიონიდან, ეს გახლავთ ხათუნა მიქავა, რომელიც გახლავთ სათემო აქტივისტი და ასევე სათემო ორგანიზაცია ბილიკის წევრი, რომელიც გვესაუბრება და მოგვიყვება უფრო მეტად გაგვიზერებს ინფორმაციას ჩხოროწყოს მუნიციპალიტეტის შესახებ. ხათუნა, მოგესალმებით. მოგესალმებით, სალამე, მადლობა. მე ვარ ხათუნა მიქავა, წარმოადგენ ჩხოროწყოს მუნიციპალიტეტს, კერძოდ კი ხაბუმის თემს, ასოციაცია ბილიკი. მინდა წარმოგიდგინო ჩემი მოკლე პრეზენტაცია, ძირითადად თუ რა გაკეთდა ჩემს თემში.
საქართველოში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებიდან ჩვენ ორგანიზაციამ დაიწყო ფიქრი იმაზე, თუ რა სახის დახმარების გაწევა შეეძლო მოწყვეტილ ჯგუფებისთვის. ფინანსურ დახმარებას ორგანიზაცია რა თქმა უნდა ფიზიკურად ვერ შეძლებდა და პირველი რაც გაკეთდა აპრილისთვის და წელში ეს იყო რომ ჩატარდა სატელეფონო ინტერვიუები დაახლოებით 1000 ოჯახთან. იყვნენ ისეთი ოჯახები, რომელსაც დააფიქსირეს რომ მათ აპრილის შემდგომ არ ექნებოდათ შემოსავალი არანაირი წყარო და განსაკუთრებული გამოწვევების წინაშე დაძნენ თემში მცხოვრები ქალები, რომლებიც ოჯახებს არჩენდნენ გარევაჭრობით. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როდესაც წარდებოდა გამოკითხვა, გამოკითხულების უმრავლესობას არ ჰქონდა ინფორმაცია COVID-19-ის პრევენციის შესახებ. და ამ კუთხით ცნობიერების ამაღლება მოსახლეობაში საინფორმაციო ბროშურების დარიგებით მოხდა და ასევე პირველი ჰუმანიტარული ამანათების დარიგება ისო მოსახლეობაში ჩვენი მოხალისეების დახმარებით განახორციელა საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრმა. მოსახლეობის მომართვიანობა მიდაგითხა დღითიდღე იზრდებოდა და ერთადერთი გამოსავალი ჩვენთვის იყო რომ მიგვემართა სხვადასხვა ფონდებიდან. ფონდებისთვის რამაც მართლაც დიდი შედეგი გამოიღო და ჯამში ფონდ ღია საზოგადოებამ საქველმოქმედო ფონდი მშვიდობა 2008 საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება და მშვიდობისა და განვითარების აკადემიისგან მიიღეთ დაახლოებით 90,000 ლარის ღირებულების ჰუმანიტარული ამანათი. იმ ეტაპისთვის თემში არ იყო შემუშავებული სწრაფი რეაგირების გეგმა და ეს იყო დიდი შვება როგორც სოფლის ადმინისტრაციისათვის, ასევე მოწყვეტილი ჯგუფებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სამი თვის განმავლობაში თვის პირველ ნახევარს ვატარებდით მოხალისეებთან ერთად სუპერმარკეტ მაგნიტში, რაშიც გულისხმება დაახლოებით 1200 მოსარგებლისათვის საკვები პროდუქტებისა და ჰუმანიტარული საშუალებების დაფასოებას და დარიგებას, მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად შრომატევადი იყო, მაგრამ ეს რა მოსატანია იმ ემოციებთან, რა ჩვენ ხვდებოდა იმ ოჯახებში, სადაც მივდიოდით. მადლიერება ზოგი გამოხატავდა ტირილით, ზოგი ცრემლარელი ხემილით, ზოგი ჩახუტებით მიუხედავად პანდემიისას. ხანდაზმულებთან სტუმრობისას ვისმენდით მათ საჭიროებებს, ყვებოდნენ თუ როგორ ანაწილებდნენ პენსიის თანხებს მთლიან თვეზე. და ჩვენს მიერ მიტანილი ამანათი მათთვის იყო გარკვეული სახის საზრუნავი შემოგება და იმედის მომცემი. ცნობდნენ, რომ მარტო არ იყვნენ. მინდა გითხრათ, რომ ხშირად დამისვა ჩემი თავისთვის კითხვა, როგორც სათემო აქტივისტ, რა დამანახა ამ გლობალურმა კრიზისმა. პანდემიამ დაგვანახა თუ რა მიმართულებით ჭირდებოდათ ამ ადამიანებს თემში თანადგომა. დაგვანახა თუ რამდენად სტაბილური და ძლიერი ორგანიზაციები იმყოფებოდნენ ჩვენს გვერდით, როცა ჩვენ ეს ძალიან დაგვჭირდა. დაგვანახა ის თუ რამდენი ოჯახის ეკონომიური მდგომარეობა გაიმჯობესდა და მათი დახმარებით. და აქვე მინდა აღნიშნო ის, რომ პანდემიის პერიოდში თემში ძალიან გაძლიერდა მოხალისეობრივი ინსტიტუტი. ჩვენი ორგანიზაციის ახალგაზრდები ჩართულები იყვნენ სხვადასხვა სახის აქტივობებში, ამ ახალგაზრდებს საკუთარი კომპიუტერული ტექნიკაც კი მიჰქონდათ იმ მოსწავლეებთან, რომლებსაც არ ჰქონდათ ანუ წვდომა ინტერნეტსთან და ვერ ერთობოდნენ ონლაინ გაკვეთილებზე და ბოლოს მინდა ამ ახალგაზრდების დახმარებით არაერთი პრობლემა მოგვარდა თემში. და ბოლოს მინდა გითხრათ ის, რომ ჩვენთვის როგორც თემის აქტივისტებისთვის ესე იგი მნიშვნელოვანია ეს სამოქალაქო აქტივიზმი, როგორც არის ნიშნავს მოქალაქეობრივ, მორალურ და პირდაპირ მნიშვნელობით ადამიანურ მოვალეობას. და მე იმედი მაქვს რომ აქ ჩამოთვლილი ფონდები ისევ თანამშრომლებთან და მათი დახმარებით კიდევ არაერთი პრობლემა მოგვარდება თემში. უმეტესი მადლობა ყურადღებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ორ ძალიან საინტერესო სპიკერს. ეხლა კიდევ დაუბრუნდეთ ესე ვთქვა ჩვენს სამუშაო ფორმატს. მიუხედავად იმისა, ერთ კომენტარს გავაკეთებ, მიუხედავად იმისა, რომ ეს ისტორიები ამ ერთი თვის მანძილზე მე ჩართული ვიყავი ამ ისტორიების მოძიება, მობილიზება რაღაცა ფორმაში მოქცევის პროცესში, დღესაც აი ამ სივრცეში მოსმენა ამ ძალიან მაგარი საქმიანობების არის ჩემთვის ძალიან ემოციური. დღესაც კი ალბათ თქვენთვისაც ესია, ჩატში ხედავ თქვენს ემოციურ კომენტარებს და მინდა რომ ახლა დაუთმოთ ესე ვთქვათ გიგი პიანომენს ცოტა ხნით ჩვენი Zoom ეთერი, იმისთვის რომ ეს ემოციები რაღაცნაირად პოზიტიურათაც გავანეიტრალოთ. Thank you.
დაუბრუნდით. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა გიგი პიანომენს, რომელმაც სამი დღის განმავლობაში აფორმებს, ასე ვთქვათ, ჩვენს დისტანციურ ონლაინ ღონისძიებას. ასევე ვიდეოებთან დაკავშირებით თუ მონაწილეებს გაქვთ პრობლემა და ცოტა ხარვეზით არის თქვენთან ხმა ან გამოსახულება, სამწუხაროდ ვერ ვუშველით, იმიტომ რომ ეს არის ინტერნეტის ბრალი, რადგან ამ პანდემიის გამო ყველამ ინტერნეტში გადმოვინაცვლეთ. ასევე მინდა, რომ არ გამოგრჩეს, ანგარიშის ნომერი გავაზიარეთ ჩვენ ჯგუფის წევრებმა, ნიკას გულისხმობ, დუმბაძეების სახლის ასაშენებლად ეს ანგარიშის ნომერი გავაზიარეთ და თუ სურვილი გაქვთ, რომ ჩაერთოთ ამ საქმეში, შეგიძლიათ იხილოთ ჩატში. ასევე გაითვალისწინეთ, რომ ზუმის შეხვედრა როგორც კი მორჩება, ჩატი წაიშლება, წვდომა აღარ გექნებათ, ასე რომ თუ რაიმე გინდათ რომ მოინიშნოთ ან ჩაიწეროთ ან შეინახოთ, თვალი მიატევნეთ. ამის შემდეგ უკვე გადავიდეთ შემდეგ რეგიონზე და ჩვენს გურულებს მინდა რომ დაუთმო ჩვენი შეხვედრა და პირველი სპიკერი გურიიდან იქნება ნათია ვაშალომიძე, რომელიც წარმოადგენს ინოვაციებისა და სამოქალაქო განვითარების ცენტრს პროგრესის სახლს. ნათია, მოგესალმებით. თხოვთ ჩართოთ კამერა, გაზიაროთ თქვენი პრეზენტაციას და შეგიძლიათ მოგვიყვეთ გურული, ესე ვთქვათ, ამბებიც ამ პანდემიის პერიოდში. ძალიან დიდი მადლობა. მე ვეცდები, რაც შეიძლება მოკლედ და ცოტა სახალისოდ მოგიყვეთ გურულების ყოჩაღობის შესახებ პანდემიის პირობებში. ჩვენ მოგეხსენებათ, ძალიან დიდი ხანი ვიყავით ამაყები, რომ გურია იყო მწვანე ზონა და გურია იყო ბოლო რეგიონი, სადაც დაფიქსირდა კორონათინფიცირების შემთხვევა. შესაბამისად, გურულებს ძალიან დიდი დრო ჰქონდათ იმისთვის, რომ ეხუმრათ, როგორ ვერ ახერხებს კორონა ფეხის მოკიდებას გურიაში, როგორ იმიტომ რომ ძალიან სწრაფად მოხარაგობს და უბრალოდ ვერ ახერხებს ვირუსი და ორგანიზმში შევიდეს, იმიტომ რომ გურულები ძალიან სწრაფად მოძრაობენ და ფიზიკურად ვერ ეწევა კორონა, იმიტომ რომ კორონა გურიაში შემოსვლისთანავე სიცილით მოკვდა. ძალიან ბევრი მიზეზი გვაქვს, მოკლედ ქონდა ყოველ შემთხვევაში იმის ჩვენ რომ დაგვეჯერებინა რომ მართლაც ვერ გვეწევა კორონა გურულებს. თუმცა მიხედავთ იმისა რომ ინფიცირების შემთხვევა არ იყო დაფიქსირებული, ქვეყანაში გავრცელებული შეზღუდვები და წესები რა თქმა უნდა გურიაშიც მოქმედებდა და ერთ-ერთი პირველი რისი დეფიციტიც იყო გახლავთ პირბადეები. ამ გამოწვევას სამოქალაქო აქტივისტებმა უპასუხეს თავიანთი შესაძლებლობების მიხედვით, როგორც მათ შეეძლოთ. და პირველი იყო მაღაზია ბემბი, სათამაშოების მაღაზია ბემბი. ნათია, ბოდიში ერთ ჩართვას გავაკეთებ, შეიძლება ჩემთან არის ტექნიკური პრობლემა, ეკრანი არ არის გაზიარებული თქვენი მხრიდან და თუ არ არის რომ გააზიაროთ. ახლა მადლობა. ახლა გავაზიარებ, როგორც ჩანს არისო. სიმართლე გითხრათ, ცოტა მიკვირდა რომ მარტო მე ვხედავდი, მაგრამ ვერ მიხვდი რა ხდებოდა. ხო, მაღაზია, სათამაშოების მაღაზია ბემბი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც დაიწყო პირბადეების შეკერვა და გაზიარება, უფასოდ გავრცელება ქალაქში, ვისაც სჭირდებოდა და შეეძლო რომ ისულიყო და აიღო პირბადეები. ამასთანავე პარალელურად გამოჩნდა ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც როგორც წესი თავს აპროტესტებდა კიდეც თავი მათ შესახებ ინფორმაციის გავრცელებას, თუმცა ცდილობდა რომ სხვადასხვა ტიპის დახმარება აღმოეჩინა სხვებისთვის. მაგალითად იყო ბაღხვის პურის საცხობი, რომელიც უფასოდ ურიგებდა პურს ადამიანებს, ვისაც ეს სჭირდებოდა. ასევე იყო მაწანწალა ძაღლების დაპურების მთელი კამპანია და ძაღლები უკვე ისე იყვნენ მიჩვეული ერთ-ერთ მაღაზიასთან, რომ ყოველდილით აუცილებლად იქ იკრებებოდნენ მთელი ქალაქის ძაღლები და მაგას ძალიან დიდი ხანი გრძელდებოდა ეს ამბები. კარანტინის და ტრანსპორტით გადაადგილების აკრძალვის შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი გახდა საშვის მქონე ადამიანების აქტივობა და ხშირი იყო შემთხვევები, როცა სოფლებში იწერდნენ მთელი სოფლის მოსახლეობისთვის საჭირო საყიდლების სიას და ერთი ადამიანი, ვისაც საშვი ჰქონდა, ყიდულობდა ამ პროდუქტებს და ურიგებდა ადამიან, ანუ შესაბამის ოჯახებს. ასევე იყო შემთხვევები, როცა წამლების დასარიგებლად სპეციალურად აიღეს საშვი მათ, ვისაც ამისი შესაძლებლობა ჰქონდათ.
პირბადეების დეფიციტი და ასევე ინფორმაციის ვაკუუმი იყო ამახალისებელი საჭამიასერელი ბავშვებისთვის, რომლებმაც თავიანთი შესაძლებლობების ფარგლებში დაიწყეს პირბადეების შეკერვა და საინფორმაციო ბუკლეტების დამზადება მოხუცებისთვის დადიოდნენ სოფელში, არიგებდნენ პირბადეებს და უტოვებდნენ ამ საინფორმაციო ბროშურებს, ხანდაზმულებს და ეუბნებოდნენ, რომ თავარი იყო თვითონ დარჩენილი იყვნენ სახლში და ისინი ეს ბავშვები მიუტანდნენ ყველაფერს, რაც მათ დასჭირდებოდათ. სხვათა შორის, საჭამიასერელი ბავშვების ეს წამოწყება გახდა კამპანია ეს ქვეყანა შენიას ფარგლებში გამოცხადებული კონკურსის გამარჯვებული გურიაში. და გარდა საჭამიასერელი ბავშვებისა და გარდა მაღაზია ბემბისა, ჩართული იყო ასევე ჩოხატავის ზრასულთა განათლების ცენტრის თავის სამკერვალოს ფარგლებში 2000 ნიღაბი გადასცეს მათ სამხარეო ადმინისტრაციას, რაც მაშინ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი დახმარება იყო. პანდემიის პარალელურად ფაქტობრივად ალბათ როგორც მთელ საქართველოში მუნიციპალიტეტებში განუწყვეტლივ მიმდინარეობდა თერმოსკრინინგები და სადეზინფექციო პროცედურები სახელმწიფო დაწესებულებებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში, აქვს და მუშაობსაც ხელი ხაზი ინფორმაციის გასაზიარებლად. პირველი ტალღის დროს დარიგდა საკვები პროდუქტები სიგარების ზღვარს ქვემოთ მყოფი ოჯახებისთვის და ფაქტობრივად ყოველ თვეში საბავშვო ბაღის აღსაზრდელებს დაურიგდათ საკვები საბავშვო ბაღის რაციონიდან. როგორც ყველა ალბათ გურია გურული ორგანიზაციებიც გადაერთნენ ამ პანდემიის საწინააღმდეგო მარაკაში, პროგრესის სახლი იყო ერთ-ერთი, რომელმაც ფაქტობრივად ცხელი ხაზივით აამუშავა ონლაინ სისტემების დასარეგისტრირებლად, ფაქტობრივად ყველა მასწავლებელს თუ მშობელს შეეძლო სატელეფონო კონსულტაციის სატელეფონო და ინტერნეტ კონსულტაციის მიღება სხვადასხვა სისტემის გასამართად და დასაყენებლად. გარდა ამისა, სასტუმროების მასპინძლებს ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში ჩაუტარდათ ტრენინგი, თუ როგორ მგონი ნათიას ხმა გაწყდა, ხო? სავარაუდოდ ნათიას ინტერნეტის პრობლემა აქვს. დაველოდოთ ერთი წუთი, იქნებ გამოსწორდეს ნათიას პრობლემა. თუ არა და მაშინ გააგრძელებს უკვე შემდეგი გამომსვლელის გურიიდან. მე მგონი საერთოდ ნათია გაითიშა. აი ცდილობს ახლა შემოსვლას და მე მგონი ნათ გესმის ჩვენი ხმა. ხმა გაქვს გამართული და მოდი ჩარტზე გააგრძელე, თუ არა და მე უკვე კარგი ახლა ვარ. ბოდიში ტექნიკური ხარვეზის გამო. ნესა, კესო, მე ვერ მივხვდი როდის გავითიშე და თუ შეგელია რომ მითხრა რომელი სლაიდიდან უნდა გავაგრძელო. კესო, ჩემი ხმა გესმის? კი, აი აქ იყავი დაახლოებით. გააგრძელე, შეგიძლია. კი ბატონო, მე ვსაუბრობდი ლადო აფხაზავას ინიციატივაზე, რომელიც ქოთნის ყვავილებს ყიდის იმისთვის, რომ შემოსული თანხით მოსწავლეებს შეუძინოს ინტერნეტის საფასური და ძალიან ბევრი შემთხვევა აქვს უკვე ამისი, როგორც გაირკვა. საუბრობდი იმაზე, რომ ორგანიზაციები ფაქტობრივად გადაერთნენ ამ კორონას საწინააღმდეგო კამპანიაში, ვისაც როგორ შეუძლიათ, თილობს რომ თავის წვრილი შეიტანოს, ზოგი სხვადასხვა ფინანსური დახმარების მოძიებით, ზოგი მოხალისეობრივი ძალების გაერთიანებით, სტუდენტურ ახალგაზრდულ მასათა თქვი რომ შეძლო რომ 16 ოჯახისთვის გადაეცა
ების ნაკრები და ჰიგიენური საშუალებები, სადეზინფექციო ხსნარები და ხელთათმანები და ასევე ერთ ოჯახს შეძლო რა გადაეცა ლეპტოპი. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი თავისი ძალებით ცდილობდა პანდემიის საწინააღმდეგო საქმიანობაში ჩართვას მადლიერების ნიშნად 8+1-ის ანუ სოციალური კაფის წარმომადგენლებმა გადასცეს სასტრაფოს ექიმებს კაფეში მომზადებული პროდუქტები, ასევე მათ ჰქონდათ ფოტო კონკურსი ერთი დღე თვითიზოლაციაში, სადაც ბავშვებს შეეძლოთ, რომ ბავშვებს, არამხოლოდ ბავშვებს, ფაქტობრივად ყველა შეეძლოთ თავისი ერთი დღე აესახა, თუ როგორ ატარებდნენ ისინი თვითიზოლაციაში და როგორც აღმოჩნდა, ძალიან ბევრი რამის გაკეთება არის შესაძლებელი სახლიდან გაუსვლელად. Da ასევე მათი საგრანტო მცირე საგრანტო კონკურსი მიმართული იყო სიგარების ზღვარს ქვემოთ მყოფი ოჯახების დასახმარებლად და 30 ოჯახისთვის შეძლეს დახმარების გაწევა თავიანთი მიკროგრანტების ფარგლებში. ქალები რეგიონის განვითარებისთვის ფაქტობრივად კორონას გამოჩენიდან უწყვეტად ცდილობენ, რომ სხვადასხვა თემში დაეხმარნონ ოჯახებს. აქ არის მოცემული ნარუჯა და ლაითური, სადაც მრავალშვილიან ოჯახებს გადასცეს პროდუქტები და მაღაზიის ვაუჩერი, თუმცა ამასთანავე უწყვეტად აგრძელებენ ამას სხვა თემებშიც, მაგალითად ლიხაურში და დვაბზოში. კრიზისიდან განვითარებამდე პროგრამის ფარგლებში ქვემონატანებელი სკოლის ბავშვებისთვის შესაძლებელი გახდა, რომ ბევრად უფრო ჯამრთელი და ჰიგიენური წესების დაცვით ყოფილიყო მსვლელი წერტილების გამოყენება შესაძლებელი. სანამ სკოლა იყო, ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა იყო მომეთანხმებით, იმიტომ რომ კორონასთან ბრძოლის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური გზა არის ჰიგიენის დაცვა. ამასთანავე გურიის ორთემში, ჯუმათში და მერიაში დაფინანსდა 4 ბიზნეს პროექტი. მოეწყო მცირე სამკერვალოები, უბრალოდ სამკერვალო, მცირე ტექნიკის გაქირავება, თხილის გარჩევის სერვისი და სილამაზის სალონი. ვინც გურიის ამბები იცით, დამეთანხმება, რომ თხილის გარჩევა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და საიმედო ამბავი, რასაც გაფაციცებით შეხურებენ ხოლმე გურულები. როცა კორონა გამოჩნდა და ფაქტობრივად ამ каранტინის პირველ დღეებში გაჩნდა ინფორმაციის დეფიციტი, ყველაზე უფრო ეფექტური ამბავი, რაც შეიძლებოდა ყოფილიყო, იყო ინფორმაციის მიწოდება პურის საშუალებით. ვასაძის პური ქარხანა, ვასაძის პური დაგვეთანხმა ამ თანამშრომლობაზე და დაახლოებით 5000 სტიკერი გავრცელდა გურიაში იმ აუცილებელი ნომრების მითითებით, ვისთანაც უნდა ქონოდათ კავშირი საჭიროების შემთხვევაში. პური სტიკერებთან ერთად ასევე გავრცელდა 1000 ჩანთა, რომელიც ადგილობრივმა ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა გამოიყენა სიგარების ზღვარს მიმომყოფი ოჯახებისთვის სასურსათო პროდუქტების გადასაცემად და ამ ჩანთაზეც დატანილი იყო ის აუცილებელი ნომრები, რომლებიც შეიძლება დასჭირდებოდათ. ეს იყო ცხელი ხაზი სხვადასხვა ტიპის კორონას შემთხვევაში, რომ დაკავშირებოდნენ. თუმცა, ანუ ძალიან ბევრი ხანი ვილაპარაკეთ გურულებმა, რომ ჩვენ კორონა ვერაფერს ვერ გვიზამს, მაგრამ ნუ აგვისტოს ბოლოს მაინც აღმოჩნდა, მაინც დაფიქსირდა კორონას შემთხვევა და როგორც კი დაფიქსირდა, რა თქმა უნდა, სულ სხვა ტალღაზე გადმოვერთეთ, უკვე დავიწყეთ იმისი ძებნა, რომ კორონა ადრეც იქნებოდა და რომ არ ყოფილიყო, მაშინ კოროშინაძე გვარი საიდან გაჩნდებოდა და ნუ ეს იყო ერთ-ერთი ხუმრობა, რომ რადგან კოროშინაძე არსებობს, კორონა ფლატ ჩვენიანია და ვერაფერსაც ვერ გვისამს. ცაში აფრინდა ტოროლა, ვერაფერს ვერ გვისამს კორონა, ამისი ძალიან ძალიან დიდი ხანის ჯეროდათ. და როგორც კი დაფიქსირდა, სამწუხაროდ ისე გავრცელდა, რომ ფაქტობრივად ყველა ჩვენთაგან სწავს რამდენიმე ნაცნობი, რომელიც არის დაინფიცირებული, უკვე სამოქალაქო აქტივიზმი სხვა ტალღაზე გადაერთო და უკვე ფაქტობრივად თითო ადამიანის პასუხისმგებლობამდე ჩამოვიდა. ძალიან ჩვეულებრივი ამბავი გახდა თერმოსით მოკითხული 5 ლიტრი ბულიონი, იმიტომ რომ
ამის ჯერათ რომ ვირუსი გაუნკლავდება ეს ცხელის ასმალები, ასევე შეერჩიეს რომ ყელიც ტკივილიც ის კორონამ და აჩმა ადვილად იყლაპება და ამიტომ შეიძლება რომ მოუკითხო და დაინფიცირებულების ოჯახს, ბავშვებს წიგნები უნდა მიუტანო ან სახატავები ან რაღაცა გასართობები რომ არ მოიწყინონ სანამ სახლში ჩაკეტილები არიან. Да, ჩემი საყვარელი ამბავი არის გემოს დაბრუნების შემდეგ დიასახლის შემწვარი ქათამი და ახალ შესუნელებული ტყემალი რო დაახვედრეს, იმიტომ რომ პირს გუხსნის ამდენი ხანია ნაავადმყოფარიაო. ფაქტობრივად ჯერ კიდე არ გვაქვს გაჩერების საშუალება გურულებს და ყოველას გვჯერა რომ თითოეული ჩვენთაგანი არის აუცილებელი ამ ამასთან საწინააღმდეგო ბრძოლაში. ჯერ კიდევ არ დასრულებულა როგორც სხვა რეგიონში კორონასთან ბრძოლის კამპანია და ამ საქმეში ბებოებს ჩაერთნენ გურული ბებოების ერთ-ერთი ოსტატობა სხვა ოსტატობებთან ერთად არის ლოცვა გურიაში როგორც ეძახიან გამოლოცვა და აქაც ჩაუმატეს ეს გამოლოცვების ერთ-ერთი სერია ფილტში ხარ ცხვირში გამოი ცხვირში ხარ გარეთ გამოი წაი ოღონდ დროზე წაი მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის და სიტყვას მაკაჩ ხარტეშულს გადავცემ, რომელიც გურულების ყოჩაღობის და შემართების ამბებს გააგრძელებს. დიდი მადლობა. ასევე ის მთელი გურულების ესე ვთქვათ გამოლოცვა კორონასი ჩატში ფოტოს სახით მოგივათ, შეგიძლიათ გადახედოთ, იხალისებთ და მოკლედ ახლა უკვე დაუთმოთ მაკას სიტყვა. მეც მოგესალმებით. მადლობა ნათია. ნუ მე ვარ მაკა ჩხარტიშვილი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და წარმოვადგენ გურიის მედიატორთა ასოციაციას და მინდა დავიწყო იმით, რომ ცნობილი გურული წამოწდედა მოი როის მიხვალ, ისე არაფერი შესაბამებია როგორც კორონას. მართალია ზოგადად გურიაში ძალიან დაიგვიანა, მაგრამ გაჯიუტდა და წასვლას საერთოდ არ ფიქრობს. გურულები საერთოდ ყველა მოვლენას ცოტა სხვანაირად, აი პოზიტიური კუთხიდან უყურებთ. ამიტომაც ჩავთვალეთ, რომ კორონასაც მოყვა თავისი პატარ-პატარა სიკეთეები. პანდემიის პირველივე დღეებიდანვე მოხდა ადამიანების გაერთიანება ერთი საერთო შეუცნობელი მტრის წინააღმდეგ. გურიის სოფლებში შექმნით მოხალისეების ჯგუფები ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენლებისგან და დაიწყეთ ზრუნვა მეგობრებზე, მეზობლებზე, ნათესავებზე და ყველა იმ ადამიანზე, ვისაც ჩვენი დახმარება სჭირდებოდა რაიმე სახის მაინც. ანუ ჩვენი მოხალისეების საშუალებით გურიის ყველაზე დიდ 4 თემში შეიქმნა დახმარების ჯგუფები და 150 ოჯახს, მარტოხელა მოხუცებს, მრავალშვილიან ოჯახებს, შშმპირებს დაურიგეთ საკვები, მედიკამენტები და ასევე ჰიგიენის საშუალებები. 15 მრავალშვილიან ოჯახს გადავეცით პლანშეტები, რათა ბავშვებს გაადვილებოდათ წვდომა საგაკვეთილო პროცესებთან. ანუ გარდა პირველადი საჭიროების ნივთებისა, გამოიკვეთა ძალიან ბევრი სხვა საჭიროებებიც ამ ჩვენს მოხალისეობრივი შემოვლების შედეგად. ანუ ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა გახდა ლოკდაუნის პერიოდში სახელმწიფომ შეიმუშავა სამთავრობო ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც ითვალისწინებდა ეკონომიკურ დახმარებას სხვადასხვა ჯგუფებისთვის, მოსახლეობის. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ სოფელში ანუ 60% ადამიანებისა არ აქვს წვდომა ინტერნეტთან და კომპიუტერთან, ჩვენმა მოხალისებმა გადავწყვიტეთ და ჩვენ რომ ჩვენი ხელთ არსებული რესურსებით გავსულიყავით სოფლებში და დავხმარებოდით ადამიანებს სხვადასხვა სამთავრობო ვებგვერდებზე რეგისტრაციაში, რის გარეშეც შეუძლებელი იქნებოდა ამ პროგრამებში ჩართვა. აქედან გამომდინარე 1200-მდე მოქალაქეს დავეხმარეთ რეგისტრაციაში და ამ მოქალაქეებმა მიიღეს თავისთვის განსაზღვრული სხვადასხვა ტიპის დახმარების პაკეტები.
ერთ-ერთი სანამ ჩვენთან გურიაში კორონა შემოვიდოდა და ზოგადად საქართველოში ყველაზე მძიმე მდგომარეობაში ჩათვალეთ რომ ევროპაში ჩვენი ემიგრანტები აღმოჩნდნენ სადაც პირველად დაფიქსირდა კორონა ეს იყო იტალია საბერძნეთი და ასე შემდეგ და ჩვენი ყველაზე პირველი ერთ-ერთი რეაგირება ასე ვთქვათ კორონას წინააღმდეგ იყო ამ ემიგრანტებისთვის ერთადად ქალებისთვის ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის შეთავაზება და ამ ხრივ დახმარება ესეთი დისტანციურად ჩვენი მეგობრებისთვის და იქ მოღვაწე ქართველებისთვის. ანუ როგორც ყოველთვის სიკეთეს 10000-ად გამრავლების უნარი გააჩნია და უკან დაბრუნებისაც ვიცით და ამ ემიგრანტებიდანაც არ დაახამ დახმარებამ და ეხლა მინდა მოусმინოთ ერთ-ერთ ემიგრანტს რა გააკეთეს ჩვენთვის და როგორ დაგვიბრუნეს ჩვენი მათი წილი სიკეთე ქართველებს საქართველოში მცხოვრებ ადამიანებს. მოგესალმებით, მე ვარ ნინო, ცხოვრობ და მუშაობ ქალაქ ფლორენციაში. მოგეხსენებათ, რომ იტალია ერთ-ერთი პირველი ქვეყანა იყო, სადაც იქეთ გამოვერაგმა პანდემიამ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ნერვიულობდით ამ ცხოვრობი ქართველები, არ ვიცოდით როგორ გაუმკლავდებოდით ამ პანდემიას, ასევე ნერვიულობდით საქართველოში დარჩენილ ჩვენ ოჯახებსა და ახლობლებზე. ამიტომაც ხშირად ვადევნებდი თვალყურს Facebook-ზე მიმდინარე მოვლენებს თუ როგორ უმკლავდებოდნენ პანდემიას საქართველოში. ხრივ ჩემი და ძალიან აქტიურობით გამოირჩეოდა და ხშირად ხვდებოდა პოსტები ჩემი დის Facebook-ზე თუ როგორ ეხმარებოდნენ მოხალისეები გარკვეულ ჯგუფებს, მაგალითად მარტოხელა მოხუცებს, შეზღუდული შესაძლებლობის პირებს, სოციალურად დაუცველებს და ასე შემდეგ. ამიტომ მეც გამიჩნდა სურვილი გარკვეული მონაწილეობა მიმეღო მეც ამ მხრივ და დახმარებოდი საქართველოში ვისაც სჭირდებოდა ასეთი დახმარება. ამიტომაც ჩემი მეგობრებისგან შევქმენი ფონდი, რომელსაც ჰქვია ერთად ვაკეთოთ სიკეთე, სადაც ყოველთვიურად ვრიცხავთ გარკვეულ თანხას და საჭიროების სამებრ თვეში ერთხელ ერთ ოჯახს ვეხმარებით, მაგალითად როგორც წინაზე აღნიშნე, მარტოხელა მოხუცებს, სოციალურად დაუცველებს, შეზღუდული შესაძლებლობის პირებს, მრავალშვილიან ოჯახებს და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ ფულად გზავნილებით ვეხმარებით თვეში ერთხელ ასეთ ოჯახებს, ასევე ვაგროვებთ ტანსაცმელებს, ჰიგიენის საშუალებებს და ასევე თვეში ერთხელ გზავნით, ვისაც ამის საჭიროება აქვს, ისეთ ოჯახებს უგზავნით ასეთ დახმარებებსაც. ამიტომაც მე ვთვლი, რომ ასეთი სიკეთის კეთება აუცილებლად გამოიღებს შედეგს, აუცილებლად დავამარცხებთ ამ პანდემიასაც ერთად დგომით, ასეთი სხვადასხვა სიკეთეების კეთებით, პატარ-პატარა, მაგრამ ასეთი პატარ-პატარა სიკეთებით კეთდება დიდი საქმეები. ასევე თქვენ ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც იღებთ მონაწილეობას ასეთ საქმეებში, მჯერა რომ ერთად დგომით, აუცილებლად დავამარცხებთ ამ პანდემიას. ყველას გისურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას და ყოველივე კარგს. ნახვამდის. მინდა გითხრათ, რომ ნინოს და თავისი მეგობრების საშუალებით ჯუმათის თემში დავეხმარეთ 50 ადამიანს და ეს ადამიანები იყვნენ განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანები. მადლობა მათ ამისთვის. გარდა იმისა, რაზეც ზემოთ ვილაპარაკეთ, ანუ ყურადღების გარეშე დაგჭა ადამიანები, რომლებსაც ლოკდაუნის პერიოდში შექმნათ სამართლებრივი პრობლემები. ანუ ძალიან ბევრი სამართლებრივი ხარვეზი და გადაცდომა მოხდა, ნუ ძირითადად დასაქმებული ადამიანების პრობლემები წამოიჭრა. ხშირ შემთხვევაში დამსაქმებლებმა დაითხოვეს სამსახურებიდან დასაქმებულები უვადო და უხელფასო შეუბლებებით, ან სრულიად შეუწყვიტეს ხელშეკრულებები. აი, იყო ასევე სამიზნე ჯგუფები, რადგან ხელშეკრულებები შეწყდა და ხელფასები საერთოდ ვეღარ აიღეს ადამიანებმა, ვიცით რომ საქართველოს მოსახლეობის
80% თითქმის სარგებლობს საბანკო და აქვს საბანკო ვალდებულებები. აქედან გამოდინარე ხელფასების შეწყვეტის გამო ადამიანებმა ვეღარ გადაიხადეს ეს საბანკო ვალდებულებები. მართალია ბანკებმა შემდეგ პერიოდებში უკვე დაიწყეს ამ გადავადებების სესხების და რაღაცა, მაგრამ იქამდე უკვე წარმოქმნილი იყო მთელი რიგი პრობლემებისა ბანკებსა და კრედიტორებს შორის. ასევე ერთ-ერთი სამიზნე იყო ძალიან მტკივნეულად განვიცდით ჩვენი ორგანიზაციის წევრები ამ ამბავს, რომ განსაკუთრებით დაზარალდა 75 წელს ზემოთ ასაკის ადამიანები, იმიტომ რომ ისინი გამოაცხადა სახელმწიფო მომატებული რისკის მქონე ადამიანებად და აი ერთი ხელის მოსმით უყველა დათხოვილი იქნა სამსახურებიდან. 6 თვის განმავლობაში ჩვენ გვაქვს მთელი რიგი საქმიანობები ამ პრობლემების ამოსახველად. 6 თვის განმავლობაში ორგანიზაციის იურისტის და ჩვენი ძალისხმევით დავეხმარეთ 80 ადამიანს მსგავსი ტიპის პრობლემების მქონეს. აი ეს იყო იურიდიული დახმარება, კონსულტაციები და ძირითადად ვასწავლიდი თუ როგორ უნდა დაიცვათ საკუთარი უფლებები, ასევე გვაქვს სამსაქმეზე აქტიური სასამართლო პროცესები მიმდინარე, ასევე მედიაციის პროცესებს მართავდით დამსაქმებელებსა და დასაქმებულებს შორის და შედეგი ის იყო, რომ ერთ ადამიანს, ანუ ამ 75 წლის ასაკის ადამიანს გადაუხადეს კომპენსაცია, ხოლო სამი ადამიანი მოქალაქე დააბრუნეს სამსახურში. ეს იყო ჩვენი ძალიან დიდი და სასიხარულო რაღაცნაირი ის, რომ ესეთი სერვისი კი ყველა რეგიონში ყველგან ეხმარებიან ადამიანებს ყველა გზებით, მაგრამ რატომღაც ეს სამართლებრივი დახმარება, რაც აუცილებლად საციცოცხლოდ მნიშვნელოვნად ჩართვალეთ ჩვენ, ჩვენ პირველები ყოველ შემთხვევაში გურიის რეგიონში ვაკეთებთ ამას. ერთი ანუ ეს თომავიცა უკაცრავად რომ მასაც მართვა უნდა. ეს არის ჩვენი იურიდიული დახმარების ცენტრი. ასევე მინდა ერთი ძალიან ისეთ კეისი გაგაცნოთ. CSRDG-ის ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში ჩვენ დავეხმარეთ ჯუმათის მოსახლეობას და საკვები პროდუქტები და ჰიგიენის საშუალებებით, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, და ერთ დღესაც ჩვენი ერთ-ერთი მოხუცებული ხანდაზმული გვირეკავს და გთხოვს უფლებას, რომ რამე სხომ არ დავაშავებ იმით, რომ ჩემი დახმარების პაკეტი ჩემს მეზობელ მრავალშვილიან ოჯახს გაუნაწილო. ეს ძალიან ისეთი სენტიმენტალური ამბავი იყო და ძალიან გული აგვიჩუყა, ასე ვთქვათ. ასევე იყო ერთი кейსი, როცა ამ დახმარებებს ვარიგებდით. მივედით ერთ მრავალშვილიან ოჯახში და ძალიან შეწუხებული შემოგვეგება დიასახლისი, რომ კი ძალიან დიდი მადლობა ამ დახმარებისთვის, სოციალურად დაუცველები ვართ ჩვენ და როცა ამ სოციალურ დახმარებას ვიყიდულობ და სახლში მომაქვს, არ მაქვს მაცივარი, რომ შევინახო და უმეტესობა პროდუქტების გვიფუჭდება და ფაქტიურად ვერ სარგებლობ და ბავშვები ისევ შეერი მრჩებიანო. ნუ ძალიან შეწუხდი, ძალიან ვინერვიულე და საღამოს როცა სახლში მოვედი, ჩემ პირად Facebook გვერდზე დავწერე თხოვნა, აი არასოდეს არ გამიკეთებია ესეთი რაღაცა და ყველა მეგობარს თხოვე, იქნებ დამხმარებოდნენ, რომ ამ ოჯახისთვის შეგვეძინა მაცივარი. ჩემი Facebook მეგობარი არის ასევე გიორგი გირკერიძე, ადგილობრივი პრესის ჟურნალისტი. მანაც ეს ინფორმაცია გადაიტანა გურიანიუსის ვებგვერდზე და სულ რამდენიმე საათში ჩემს პირად ანგარიშის ნომერზე მოხდა თანხის ჩარიცხვები და უკვე მეორე დღეს ამ ოჯახს მიუტანეთ მაცივარი. ხა ანუ იმაზე მინდა მიგაჩნოთ, მიღებაზე მეტად გაცემა რომ ქსიამონებს, აი ზუსტად ამიტომაც მე ვთვლი, რომ ზუსტად ამიტომაც არის სიკეთე გადამტები. იმედია მალე წავა დაუპატიჟებელი სტუმარი, მაგრამ დარჩებიან და პატარა გოგობიჭები ველოსიპედებსა და სკუტერებზე ამხედრებულები დაარიგებენ სიყვარულს. დარჩებიან ნინოსნაირი ადამიანები, რომლებიც ქვეყნის დასალიერში გააგზავნიან სითბოს. გამოვაცხობთ პურებს და დაურიგებთ სრულიად უცხო ადამიანებს.
ვიქნებით სოფელში სოფლისთვის, ერთმანეთისთვის და სიგეთის კეთებისთვის. მოი, როდის მიხვარ. მადლობა. Ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გურულებს. ესე დაინტერესო და ესე ჰუმორისტული გამოსვლისთვის. აი თქვენ რო გისმენთ, მგონია რა, წმუნდები იმაში, რომ რეალურად სოლიდარობა, ადამიანური სოლიდარობა არის ზუსტად ჩვენი ადამიანების ერთ-ერთი ყველაზე დიდი მონაპოვარი და ეს არის რაც არ ვიცი, ну ძალიან ემოციურია მართლა ჩემთვის ამ ყველაფრის მოსმენა და მოდი კიდევ ერთი რეგიონი მოვისმინოთ. ქვემო ქართლი და მინდა რომ მოვიწვიო ლუსინე დოსტიბეგიანი, თეთრი წყაროს ახალგაზრდული ცენტრის წარმომადგენელი. ლუსინე, ჩართე პრეზენტაცია, კამერას დაგვენახე და წარმატებები. ისმის ჩემი ხმა? ისმის. გამარჯობა. კარგით, ახლა გაგიზიარებ ჩემ პრეზენტაციას. მოგესალმებით ქვემო ქართლიდან. მოკლედ, ვეცდები, რომ ეს ემოციური ფონი არ დავკარგო, რაც მთელი ამ ფორუმის მსვლელობის დროს გვაქვს. მოკლედ, ჩვენ ვართ ქვემო ქართლიდან. მოგახსენებთ, რომ ქვემო ქართლი არის ძალიან მრავალფეროვანი და მრავალეთნიკური მუნიციპალური რეგიონი. აქ არის 7 მუნიციპალიტეტი და ქვემო ქართლი მთელ საქართველოში მეოთხე ადგილას არის თავისი ფართობით. და პირველი, ესე ვთქვათ, რეგიონალურ დონეზე პირველი ვირუსი ერთ-ერთ ჩვენ მუნიციპალიტეტში მარნეულში დაფიქსირდა და ამის გამო უკვე მარნეული და ბოლნისი ჩაიკეტა. ხოლო ამის შემდეგ ჩაიკეტა თეთრი წყარო და რამოდენიმე სოფელი გარდაბანსა და უშუალოდ რუსთავში და იქიდან გამომდინარე, რახან ჩვენთან რეგიონში არის სხვადასხვა ეთნიკური მოსახლეობა დასახლებული, რა თქმა უნდა, ჩვენ გქონდა ძალიან ბევრი გამოწვევა და პირველი გამოწვევა რაც იყო, ეს იყო ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის ნაკლებობა, რაზეც კამილა დამეხმარება. კამილა არის რადიო მარნეულის ხელმძღვანელი, ასევე აქტივისტი, რომელიც უშუალოდ იყო ჩართული ამ ინფორმაციის გავრცელების დროს და ასე ვთქვათ, წინახაზებზე იდგა ესეთი ინფორმაციული ვაკუუმი, რომ არ ყოფილიყო ჩვენ რეგიონში. კამილა, თუ შეგიძლია რომ ჩაერთო. გამარჯობა, მეგობრებო, ისმის ჩემი ხმა? ისმის. მოგესალმებით, ყველას მადლობა, რომ აი თქვენი აი ამ ძალიან საინტერესო ღონისძიებაში ჩამრთეთ და ლუსინეს უშუალოდ ამ წინადადებისთვის. ნამდვილად პირველი დარტყმა, ასე ვთქვათ, მიიღო მარნეულმა ამ კორონავირუსის დროს და მე მედიის კუთხით მინდა ვისაუბრო ამ შემთხვევაში იმ პრობლემებზე, რომელიც ისედაც იყო, უბრალოდ აი ეს დამალული, ასე ვთქვათ, ცხედარი უბრალოდ ამოტივტივდა ამ დროს და სამწუხაროდ გამოაჩინა ყველა ის პრობლემა, რომელიც ისედაც მედიის კუთხით და ამ თავისუფლების კუთხით ისედაც იყო და ჩანდა. მოკლედ, მარნეულის ჩაკეტვის დღიდან აღმოჩნდა, რომ ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებს არ სურდათ ურთიერთობა ადგილობრივ მედიასთან. ძალიან მინდა ვიყო უფრო პოზიტიური, მაგრამ სამწუხაროდ მე ვერ დავინახე ამ პერიოდში ის პოზიტიური ტენდენციები, რომელიც შეიძლება აი ოდნავ მაინც შეამჩნიო, მაგალითად აი ის ერთობლივი მუშაობა, იმიტომ ვირუსი და პანდემია იყო ის, რაც ადამიანებს აერთიანებდა, იმიტომ რომ ეს მტერი ყოველთვის, ანუ ერთი იყო და მის წინაამდე ყველა უნდა გაერთიანებულიყო, მაგრამ სამწუხაროდ ადგილობრივი ხელისუფლება ასე არ ფიქრობდა და მაგალითად მათთვის უფრო პრიორიტეტული იყო გამოსვლა ცენტრალურ მედიების საშუალებებით, თან გარკვეული მედიების საშუალებით და არა ადგილობრივ მედიებთან თანამშრომლობა, რომლებსაც შეეძლოთ მაგალითად გაევრცელებინათ ეს ინფორმაცია ქართულ, აზერბაიჯანულ და სომხურ ენაზე, ნუ მაგალითად ჩვენი რადიო სამივე ენაზე მუშაობს. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვხედავთ იმ ტენდენციურობას, რომ ისინი არ არიან დაინტერესებულები რეალურად, რომ მოსახლეობა იყოს ინფორმირებული, როდესაც პირველი
ესეთი განცხადება, როდესაც მარნეულში გავრცელდა ვირუსი, ეს ერთ-ერთი ამის, ისე ვთქვათ, წინაპირობა იყო ის, რომ მარნეულში ცხოვრობენ ეთნიკური უმცირესობები, რომელიც არ იციან ქართული ენა და ამიტომ აი ინფორმაცია რო არ ქონდათ, იმიტომ აი ესე ყველაფერი გავრცელდა. როდესაც არის აი ესეთი ზემოდან დირექტივა, ისე ვთქვათ, როდესაც გეუბნებიან, რომ მათთვის გასაგებენაზე ისაუბრეთ, და სამწუხაროდ თვითმართველობა ამას არ აკეთებს და მათ ურჩევნია ცენტრალურ ტელევიზიაში საუბარი პირდაპირ ეთერში და დაბლოკვა მაგალითად ადგილობრივ მედიის, რომელიც ეკითხება, აი მაგალითად სმენა დაკვირდებული ადამიანი, როგორ უნდა მოგმართოთ, როდესაც თქვენ მარტო ცხელი ხაზი გაქვთ, ანუ ვერ დაგირეკავთ ამას ადამიანს უხსნი და ის მაინც გეუბნება, იცით რა, მათ შეუძლიათ რომ დაგვირეკონ, ამაზე ეს მწარე სიცილის გარდა არაფერი არ გაქვთ. ან როდესაც შენ ავრცელებ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ რატომღაც სოფელში ყველას არაძლევენ დახმარებას და რეალურად გამოდის, რომ ისევ ინფორმაციული ვაკუუმის პრობლემა, იმიტომ რომ ისინი არ უხსნიან მოსახლეობას, რომ მაგალითად პრიორიტეტი არის ამ შემთხვევაში მარტოხელა ადამიანები, მერე სოციალურად დაუცველები და მერე დანარჩენები. ანუ როდესაც კონტაქტი მოსახლეობასთან არ აქვთ თავად დამყარებული და ამისთვის მედიასაც არ იყენებენ, რომ აი ეს უკმაყოფილობა ინფორმაციის არარსებობის გამო, რომელიც იყო, ისინი ვერ გაიაზრეს, იმიტომ რომ რაღაც მათ ქონდათ სურვილი, რომ ვიღაცა ზემოდან, ვინც უყურებთ მათ, დაენახათ რამდენად აი ესე კარგად და პოზიტიურად ყველაფერს უმკლავდებიან და ის ნეგატივი, რომელიც შეიძლება მედია, რომელსაც ვერ აკონტროლებენ, გააშუქოს, ამ მედიის დაბლოკვა მოხდეს. ამიტომ აი ეს მთელი ეს პერიოდი იყო აი ბრძოლა ინფორმაციის მოსაპოვებლად, ეს პერიოდი იყო იმ გამოწვევებში ყოფნა, რასაც აი გვიწევს ყოველდღურად, უბრალოდ ეს, როდესაც ეხება ადამიანის სიცოცხლეს, ეს ყველაფერი ხდება უფრო გამძაფრებულად, იმიტომ რომ ეთნიკური უმცირესობები საქართველოში ისედაც ვიცით, რომ პრობლემატურია ენობრივი საკითხი და ის მაგალითად არ დაყენებულა დღემდე, არც ერთი კონფერენცია არ მოხდა, არც ერთი დისკუსია იმ თემაზე, თუ რატომ დღემდე გვაქვს ეს პრობლემა, რატომ არ ვიცით ქართული ენა, რატომ გვიჭირს ინფორმაციის მიღება, რატომ არ ვიცით ცენტრალურ არხებზე გავრცელებული ინფორმაცია. ანუ ამის შესახებ ჩვენ პრობლემა დავაფიქსირეთ 23 მარტს, როდესაც პანდემია დაიწყო და როგორც კი დასრულდა მარნეულის აი ესე ჩაკეტვა, ამითი ეს პრობლემა ისევ ვთქვათ, ისე დაავიწყდათ, ან გადაწყვიტეს, რომ ეს აღარ არის ისეთი მნიშვნელოვანი. ან შეიძლება ითქვას, რომ მაგალითად როდესაც იყო გარკვეული ინფორმაცია გავრცელებული, მათ ავრცელებდნენ ამ ინფორმაციას საკუთარ ვებგვერდებზე, ვებგვერდები არ აქვთ აქტიური თვითმართველობებს, Facebook გვერდებზე, დაიწყეს ესე რა ქვია 23 მარტიდან აზერბაიჯანულ სომხურ ენებზე გავრცელება. როდესაც ეს გვერდები არ არის პოპულარული, რა თქმა უნდა, იქ არავინ არ შედის და დიდი massa ადამიანების არ ფლობს ამ ინფორმაციას და ისევ მედია უნდა იყოს შენი დამხმარე იმისთვის, რომ ინფორმაცია გავრცელდეს. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ ეს მთელი პროცესი, რომელიც მიმდინარეობდა ინფორმაციული კუთხით, ანუ ყველაფერი ვცადეთ, რომ გვეკისრა ჩვენ მედიებს. ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ძალიან გვიან შემოვიდა ჩვენთან არასამთავრობო ორგანიზაციების პროექტები, იმიტომ რომ იმის გამო, რომ მარნეული იყო ჩაკეტილი, ამის შესაძლებლობა მათ არ ეძლეოდათ, აი ამ საშუებს და ასე შემდეგ. და აი ყველაფერი იყო დამოკიდებული თვითმართველობაზე და ადგილობრივ ორ მედიაზე, რომელიც მარნეულში მუშაობდა. რა თქმა უნდა, ძალები ყველაფერზე არ ყოფნის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მაინც შეძლებს და გვარად ჩვენ ვცდილობდით, რომ აი ამ პრობლემას გაუმკლავდეთ. მოკლედ, ძალიან ბევრი პრობლემა არის ინფორმაციის კუთხით და ზოგადად მიდგომა თვითმართველობის და სხვა იმ სტრუქტურების, რომელიც იმ პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ეს როგორც სოციალური სამსახურები და ასე შემდეგ, როდესაც უზარმაზარი რიგები იდგა იქ და ადამიანები ცდილობდნენ მოეძებნათ მაგალითად სოციალურ სამსახურში ვინმე აზერბაიჯანულ ენოვანი, რომ აეხსნათ, რომ სამი თვის ბავშვისთვის რაღაც ყველაზე იაფიანი
ხელოვანი საჭმელი სჭირდება, იმიტომ რომ დაკარგეს აი ეს ყოველდღიური შემოსავალი და აი ის მაგალითად მე ვთვლი რომ ის აქციები სოფლის მეურნეობის საკითხებზე რომ მოხდა რადიო მარნოულს პირდაპირ ეთერში რომ არ გაეშუქებინა მეორე დღეს ბევრი სადისტრიბუციო კომპანია არ შემოვიდოდა მარნოულში და არ წაიღებდა. რა თქმა უნდა, მათ სასარგებლოდ ეს არ იყო, მაგრამ მათ ერთჩივნად ერთლარად გაიყიდათ ეს პროდუქტები, ვიდრე ეს პროდუქტები გაფუჭდებოდა. ამიტომ სამწუხაროდ ეს არ იყო პოზიტიური თანამშრომლობა ჩვენ შორის, ეს თანამშრომლობა იყო იძულებითი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვაშუქებდით ამ ნეგატივის აუცილებლად მოგვარების სურვილი ჰქონდათ მათ და არა ნამდვილად სურვილი რომ მოსახლეობისთვის თემისთვის გაეკეთებინათ კარგი საქმე რომ ისედაც რთულ ვითარებაში ოდნავ მაინც შემსუბუქებინათ მათი მდგომარეობა. მადლობა კამილა, მადლობა იმისთვის რომ მე ძალიან გაგრძელდა ჩვენი ის რა ქვია შეხვედრა, ამიტომ ვიცი რომ ყველა დაიღლება და ვეცადე რომ მოკლედ მომეყოლა ის ძირითადი პრობლემები რომელიც იყო, თუ რამე კითხვა გექნებათ ჩატში ვარ მზად რომ გიპასუხოთ. მადლობა. მადლობა კამილა. ხო, როგორც კამილა მაგნიშნა, ეს იყო ძირითადი გამოწვევები, რაც ზოგადად ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის გამო შეიქმნა ჩვენს რეგიონში და გარდა ამისა იყო რა თქმა უნდა სხვადასხვა გამოწვევები, როგორიც არის მოწყვლადი ჯგუფების უფრო საჭიროებების გაზდა, იგივე შეშმოპირები, რომელიც ახსენა და ასე შემდეგ. ანუ პირველი რაც ჩვენ გავაკეთეთ და ის რომ ადგილზე ვარცხობთ აქტივისტები, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია და ადგილობრივი ორგანიზაციები. აგერ თქვენ სლაიდზე ხედავთ რამოდენიმე ორგანიზაციას ადგილობრივს, რომელიც ჩართული იყო სხვადასხვა აქტივობებსა თუ პროცესებში, როგორც წალკაში, ასევე მარნეულში, ასევე თეთრიწყაროში და ბოლნისში. და ძალიან საინტერესო იყო მაგალითად ბოლნისის მაგალითზე ის, რომ შეიკრიბათ 11 ადგილობრივი ორგანიზაცია, რომლებმაც მოახერხეს საკუთარი სახსრების მობილიზება და დაახმარება გაუწიეს რამოდენიმე ახალგაზრდა იმისთვის, რომ ინტერნეტი ჩაერიცხათ. მაგალითად ძალიან საინტერესო იყო კიდევ ლაგების, ანუ ვიცით რომ ზოგ მუნიციპალიტეტში არსებობს ლაგები და წალკის ლაგმა გამოაცხადა გრანტი, რომელიც იყო უშუალოდ მორგებული COVID-ის წინააღმდეგ რაღაც გარკვეული აქტივობებისთვის და ძალიან საინტერესო იყო კიდევ ან თეთრიწყაროს ლაგის შემთხვევა, როდესაც მოახდინეს რესურსების მობილიზება და ბავშვებს დაურიგეს ტექნიკური, ანუ ტექნიკა, ეს უშუალოდ რაც არის პლანშეტები და ლეპტოპები, ანუ პლანშეტები და ლეპტოპები, ხო, იმისთვის რომ ჩაერთონ საგაკვეთილო პროცესში. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც პირველი იყო, ეს იყო ინფორმაციის გავრცელება სხვადასხვა ენებზე, ძირითადად უფრო სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე. და ადგილობრივი აქტივისტები, უკვე არსებული მოხალისეები სხვადასხვა პროექტების ფარგლებშიც კი ვიყავით მზად, რომ გამოსულიყავით და დაგვერიგებინა ეს საინფორმაციო ბროშურები, რომელიც სხვადასხვა ორგანიზაციებმა მოგვაწოდეს, რომელიც ჩვენ თვითონ დავუბეჭდეთ და ასევე თვითმართველობაში იყო მობილიზებული ყველა თვითმართველობაში ესეთი ინფორმაციები მთავრობის ადმინისტრაციის მიერ დარიგებული სხვადასხვა ენებზე და უკვე ვახდენდით ამ ინფორმაციების გავრცელებას. გარდა ამისა, ჩვენი რესურსით ისარგებლეს რამოდენიმე ორგანიზაციამ, დიდმა ორგანიზაციამ, რომლებსაც დავეხმარეთ, როგორც მარნეულის აქტივისტები, ასევე თეთრიწყაროს აქტივისტები, რომ ინფორმაცია COVID-ის შესახებ გადაგვეთარგმნა ან ქართული და სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე. აქაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი წვლილი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს რესურსი, გვაქვს გარკვეული ცოდნა, რომელიც შეგვეძლო რომ იმ პერიოდში გაგვეზიარებინა და ესე დადებითად გამოგვეყენებინა. მაგალითად მარნეულის შემთხვევაში კიდე გეტყვით, რომ ბიჭებს აქვს სათემო ორგანიზაცია, რომლებმაც გამოიყენეს ავტომობილი და დინამიკები იმისთვის, რომ ინფორმაცია სოფლებში გადიოდნენ და გაერცელებინა. როგორც იცით, ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ყველაზე რთული იყო ის მომენტი, როდესაც კლიანად იყო შეზღუდული გადაადგილება და ამისთვის საჭირო იყო საშვები და ხშირ შემთხვევაში მაგალითად რამოდენიმე მუნიციპალიტეტის მაგალითზე იყო, რომ აქტივისტებს და ადგილობრივ სათემო ორგანიზაციებს პრობლემებს არ უქმნიდნენ იმისთვის, რომ ქონოდათ საშვები, თუმცა იყო ისეთი გამონაკლისები მთელი რეგიონის მასშტაბით, სადაც მუნიციპალიტეტები არ ეხმარებოდნენ სამწუხაროდ მოხალისეებს იმისთვის, რომ ქონოდათ საშვები.
ან უშუალოდ იმ ორგანიზაციებს, ვისაც ჰქონდა გარკვეული რესურსი, რომ ეს რესურსი გამოიყენებინა და იყო ერთ-ერთი შემთხვევა მარნეულში, როდესაც თვითონ აქტივისტებმა გაიკეთეს, მოიმზადეს ესე ბეიჯები, სახელები დაიწერეს, ლოგოები და დანიშნეს და ეგონათ, რომ ჩვეულებრივად საშვები აქვთ ეგრე გადაადგილდებოდნენ. ანუ ესაც ერთგვარი ჩვენი გამოხატულება იყო იმის, რომ გვინდა აქტივობების რაღაც კონკრეტულად კარგი საქმის გაკეთება, თუმცა რაღაც იმ პერიოდში, როცა გინდა გააზრებულად ან გაუაზრებლად ცდილობენ, რომ შეგზღუდონ, ანუ ეს ჩვენთვის რაღაც ესეთი კედელი არ არის, ხო? გარდა ამისა, რამოდენიმე სოფელში ადგილობრივი მოსახლეობიდან ქალებმა შეძლეს მოხალისეობრივად, სრულიად მოხალისეობრივად შეეკრათ პირბადეები, რომლებსაც გვაწვდიდნენ როგორც მოხალისეებს, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციებს და მუნიციპალიტეტს. მაგალითად, კოდის სათემო განათლების ცენტრმა აქ სურათზე ცხედავთ, შეკერა 2000-ზე მეტი პირვადე და მუნიციპალიტეტს გადასცა მაშინ, როცა ეს იყო პრობლემა მთლიანად მუნიციპალიტეტში. მარნეულის შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აფთიაქებმა რამოდენიმეჯერ უანგაროდ გაგზავნეს სოფელში ხანში, ესე იგი ისინი რა ქვია, მედიკამენტები და ძალიან მნიშვნელოვანია კიდე ის, რომ ძალიან ბევრი ხანდაზმული, რომელსაც არ ქონდა საშუალება ან აფთიაქში მისულიყო, ან პროდუქტის საყიდლად მაღაზიაში მისულიყო, ამ დროს ჩართულები იყვნენ ადგილობრივი ახალგაზრდები და მოხალისეები, რომლებიც ამ საჭიროებებშიც ეხმარებოდნენ. და ყველა მუნიციპალიტეტის ბაზა შექმნილ მოხალისეთა ჯგუფებში, რომელიც იყო უშუალოდ დავალებული ან მთავრობიდან შექმნილიყო ესეთი მოხალისეთა ჯგუფები, ყველა ამ მოხალისეთა ჯგუფში გაერთიანებული იყვნენ ძირითადად ახალგაზრდები, რომლებიც გამოვიდნენ გარეთ და უანგაროდ აკეთებდნენ სხვადასხვა საქმიანობებს, მიუხედავად იმისა, რომ მაშინ ჩაკეტილები ვიყავდა, მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდით, რომ ვირუსი სადღაც ახლოს არის, რაღაც ჩვენი ჯანმრთელობის ფასად მაინც ვაქტიურობდით. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ როგორც ჩემმა წინა გამომსვლელებმა აღნიშნეს, რომ იყო ჰუმანიტარული დახმარებები მთელი საქართველოს მასშტაბით, ჩვენთანაც იგივენაირი აქტივობები იყო თითქმის, თუმცა ჩვენთანაც გათვლილი იყო ეს როგორც მრავალშვილიან ოჯახებზე, ასევე მარტოხელა ხანდაზმულებზე და სხვადასხვა ჯგუფებზე, მოწყვა ჯგუფებზე ესეთი დახმარებები და ესეთი დახმარებები კეთდებოდა როგორც დონორი ორგანიზაციების დახმარებით, ასევე ადგილობრივი რესურსით, ანუ იმ რესურსით, როგორც არის ბიზნეს სექტორი, მაღაზიები, ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ თანხა ჩარიცხონ და გამოიყენონ ეს თანხები იმისთვის, რომ გვეყიდა რაღაც გარკვეული პროდუქცია და მიგვეტანა ამ სოციალურ ჯგუფებისთვის. და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მაგ პერიოდში ტოლერანტობის და სოლიდარობის გამოვლენა მთელი საზოგადოების მხრიდან ერთმანეთის მიმართ. ფონდი ტასოს შემთხვევაში მაგალითად იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც სადღაც 25 ქალს დაუფინანსეს, ანუ საკუთარი მცირე ბიზნესები, სადღაც 2000-3000 ლარის ფარგლებში. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ვიცოდით, რომ იმ პერიოდში ეკონომიკასაც მაგრა უთხავდა ეს ჩაკეტილობა, ხო? და ძაღლები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენთანაც, რა თქმა უნდა, გვხვდებოდით და ფიქრობდით ამ ძაღლებზეც. კიდევ რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, ეს იყო ახალგაზრდები, ბავშვები და ახალგაზრდები, რომლებისთვისაც სკოლა იყო დაკეტილი და სამწუხარო რეალობა არის ის, რომ ძალიან ბევრს რეგიონში არ აქვს ხელმისაწვდომობა ინტერნეტზე და ელემენტარულ ტექნიკაზე და მაშინ უკვე დავიწყეთ ესეთი აქტივობები, რომ გადავეცით ლეპტოპები, პლანშეტები და სხვადასხვა საჭიროებისთვის, თქვა, ჩაურიცხეთ ინტერნეტი. და ესეც, რა თქმა უნდა, იყო როგორც ადგილობრივ მობილიზების მეშვეობით, ასევე დონორების მეშვეობით. ის, რომ მოხალისეთა ჯგუფებში იყვნენ ადამიანები, ახალგაზრდები, რომლებიც მაგალითად მუნიციპალიტეტს ეხმარებოდნენ და დადიოდნენ თერმოსკრინინგებზე, მთელი მუნიციპალიტეტების მასშტაბით კეთდებოდა თერმოსკრინინგები, ესაც ერთგვარი პრევენცია იყო იმისეს კოვიდის წინააღმდეგ, იმიტომ რომ იყო რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც ადამიანს ჰქონდა სიმპტომები, თუმცა ამის შესახებ არ ამბობდა და მუნიციპალიტეტებმა უკვე ეს თერმოსკრინინგებიც დაიწყეს. ძალიან საინტერესო ინიციატივები იყო კიდე ძალიან ბევრი ახალგაზრდების მიერ, ისეთი როგორიც არის, რომ შეიქმნა ადგილობრივი ჯგუფები, სადაც უკვე თანხები ირიცხებოდა და ვირჩევით ოჯახებს, ვისაც ეხმარებოდით. და როგორც აღნიშნე, მნიშვნელოვანი იყო დონორების მხარდაჭერა, იმიტომ რომ
კი ვართ აქტივისტები, კი ვართ სათემო ორგანიზაციები, თუმცა რო არ კონდეს გარკვეული რესურსი, რაღაცა ჩვენით სრულიად ან უფრო მასშტაბურად ვერ დავფარავთ გარკვეულ პრობლემებს და გარკვეულ პრობლემებს უფრო მასიურად ვერ გავუკავდებით. ამიტომ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ დონორებს, ვინც ქვემო ხარჯში იყო შემოსული იმ პერიოდში და დღესაც აგრძელებს ჩვენთან მუშაობას და გვეხმარება. ამ სლაიდზე სამწუხაროდ ყველა არ არის თავმოყრილი და ამისთვის ბოდიში მინდა მოვუხადო მათ. თუმცა დღესაც აქტიურად სათემო ორგანიზაციები ვაგრძელებთ მუშაობას, იმიტომ რომ ვიცით, რომ პანდემია არ დამთავრდა და ჩვენ ახლა სერიოზულ პრობლემების წინაშე ვდგავართ ისევ და მაქსიმალურად ვცდილობთ ის გამოცდილება, რაც ამ პერიოდში შევიძინეთ, დღესაც გამოვიყენოთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სათემო ადგილობრივი სათემო ორგანიზაციები არ ჩერდებით და ჩვენ პროექტებსაც კი ვაკეთებთ უკვე ახალ რეალობაზე მორგებულები. ასე თქვა. დიდი მადლობა სიტყვისთვის, კესო. ეს არის სულაც მიდა გამიზიარე. ინე და კამილა, მადლობა საინტერესო გამოსვლისთვის და საინტერესო აქცენტებისთვის. ლუსინეს საშვების ისტორიასთან ერთად გამახსენდა ასევე ჩვენი ერთ-ერთი შიდა თემის შეხვედრა, როდესაც ერთ-ერთმა აქტივისტმა იკითხა, რომ აი რა უნდა უქნათო, როდესაცო არ მოგვეცემაო საშუალებაო რაღაც გაკეთებისო და უარს გვეტყვიანო რაღაცეებზეო და ერთ-ერთმა აქტივისტმა ამაზე უპასუხა, რომ არ უნდა დავნებდეთო, თუ კარს დაგვიხურავენო, ფანჯრიდან უნდა ვცადოთო შესვლაო, თუ ფანჯარასაც დაგვიხურავენო, მაშინ სახურავიდან უნდა ვცადოთო შესვლაო და თუ ამასაც დაგვიხურავენ, კიდე მე უნდა ვნახოთ პატარა ჭუჭრუტანა, რომ იქიდან შევძვრეთ და რაღაცა მაინც ვქნათო და ზუსტად აი ეს შემართება იგრძნობოდა ამ შემთხვევაში თქვენს გამოსვლაშიც. ძალიან დიდი მადლობა. ლუსინე, შეგიძლია გამორთო ეკრანის გაზიარება იმისთვის, რომ მე შევძლო გაზიარება. მადლობა კიდევ ერთხელ. და სანამ CSRDG-ის კუთხით შევაჯამებ, ვთქვა, ჩვენ პანდემიის მხრივ რა გავაკეთეთ და ამასაც მოკლედ, მანამდე მინდა რომ კლავ მოვიხმო ჩვენს გამომსვლელი კახეთიდან, ნიკა გოგოლაძე. ნიკა, ჩართე მიკროფონი და კამერა, ვიცი რომ ჩვენთანთვის გასაზიარებელი გაქვს პოზიტიური ამბავი და შეგიძლია ჩაგვერთო. მოკლედ ძალიან საინტერესო ყველაფერი, რაც ვისაუბრეთ და მე მინდა რომ ვისარგებლო ხან ფორმით და მადლობა გადაგიხადოთ, რადგან ახლა ამ ეტაპისთვის შემოსული თანხებიდან 360 ლარი მოვითვალეთ, რაც ჩაირიცხა და ამის გიხდით უდიდეს მადლობას და კიდევ ერთხელ წუნდები იმაში, რომ ადამიანებს უმე უდიდესი ძალა გვაქვს და ჯერ რომ ერთად აუცილებლად ყველაფერს შევძლებთ და ერთად ავაშენებთ იმ სახს, რაზე სამდენი ხანი ცდილობთ რომ გავაკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა ადამიანებო თქვენ. მადლობა ყველას აი მხარდაჭერისთვის. ზუსტად ვიცადი რომ ეს აქ ისეთი საზოგადოება ვარ შეკრებილი, რომ სოლიდარობის ნიშნები აუცილებლად, პირველი ნიშნები აუცილებლად იქნებოდა. ძალიან დიდი მადლობა ყველას. კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ ამ პანდემიის პირობებში არ იქნებოდა, ვერ შევძლებდით ფიზიკურად რომ მთელი საქართველოს მასშტაბი მოგვეცვა და ყველა ისტორია თქვენთვის გაგვეზიარებინა, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს ისტორიებიც დღევანდელი დღისთვის საკმარისია ეს ემოციებიც. ვეცდებით, რომ შემდეგში კიდევ უფრო მეტი მოგიყვეთ და გადავალ უკვე ჩვენს, ასე ვთქვათ, ორგანიზაციის შეჯამების ნაწილზე და რეალურად მაშინ, როდესაც პირველად გამოჩნდა მსოფლიოში COVID-19, ჩვენს გურულებს არ იყოს საკმაოდ ესეთი პოზიტიურად და ოპტიმისტურად ვიყავით განწყობილები. შემდეგ უკვე, როდესაც პირველი შემთხვევა დაფიქსირდა საქართველოში, კი მაინც შევინარჩუნეთ პოზიტიური მუხტი, დღესაც პოზიტიური მუხტი გვაქვს, ესე ვთქვათ, შენარჩუნებული და მოგიწოდებთ ყველას, რომ ყველა ვიყოთ ეს პოზიტიურები. თუმცა დავიწყეთ უკვე იმაზე ფიქრი, სად შეიძლებოდა გამხდარიყავით საჭიროც თითოეული ჩვენგანი და სად შეიძლებოდა ყოფილიყო ჩვენი ჩართულობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. და დავიწყეთ ფიქრი იმაზე, რომ პირველ რიგში საჭირო იყო ჩვენი მოხალისეთა ქსელის, რომელიც მოხალისეთა ჯგუფების, რომლებიც უკვე არსებობს, სათემო ლიდერების, ასე ვთქვათ, ძალით და ძალისხმევით მოგვეგროვებინა პრობლემები მათ თემში. ამისთვის პირველ რიგში მადლობა ალბათ ვინც პირველად შეგვიქნა ეს მოხალისეთა მთელი ჯგუფი. ეს იყო გაეროს ერთობლივი პროგრამის გენდერული თანასწორობის მხარდაჭერით პროექტის ფარგლებში ჩამოყალიბდა გარკვეული სათემო ჯგუფები, გამოუჩნდნენ ესე ვთქვათ ლიდერები და აი ამ ძალამ, აი ამ უკვე არსებულმა რესურსმა მოგვცა შესაძლებლობა იმის, რომ რაღაცეები ჩვენი მხრიდანაც გვეკეთებინა. ზოგადად იქედან გამომდინარე, რომ
ქვია სამოქალაქო ორგანიზაცია, ვფიქრობ, რომ ზუსტად ჩვენ სამოქალაქო ორგანიზაციები დღეს და არა მარტო დღეს სხვა მნიშვნელოვანი გამოწვევის დროს ყველაზე ახლოს უნდა ვიყოთ ადამიანებთან ერთად. Და ჩვენი მხრიდანაც ეს იყო ზუსტად ორი პროექტი, როდესაც უკვე ჩვენ დავიწყეთ მოგროვება ამ პრობლემების, გამოჩნდა შესაძლებლობა სხვადასხვა საგრანტო პროექტებში მონაწილეობის. Და დღესაც, ესე ვთქვათ, ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ჩავერთოთ ყველა აქტივობაში, ყველა პროექტში და ასე შემდეგ. Პირველი ეს ჩვენი ორი პროექტი ამ COVID-თან მიმართებაში დააფინანსა ღია საზოგადოების ფონდმა და ამ პროექტების ესე ვთქვათ, პროექტებიდან გამომდინარე მოგვეცა შესაძლებლობა, რომ კვლავ ჩვენს მიზნობრივ ჯგუფებთან, კვლავ ჩვენს მიზნობრივ რეგიონებთან, რადგან ეს უფრო მარტივი იყო ჩვენთვის, რადგან უკვე აქ არსებობდნენ სათემო ლიდერები, სათემო ჯგუფები, რომლებიც უკვე რაღაც ინფორმაციას ფლობდნენ, დავიწყეთ კვლავ ჩვენ სათემო ჯგუფებზე მუშაობა და რეგიონებზე. Მოვიცავით ამ ორი პროექტით ხუთი რეგიონი: სამეგრელო, გურია, ქვემო ქართლი, შიდა ქართლი და ასევე კახეთი. და ძალიან ბევრი რო არ მოგიყვეთ, პირველ რიგში რასაც მიუხვდით, რომ საჭიროება იყო, ეს იყო ინფორმაციის ნაკლებობა და დავიწყეთ საინფორმაციო ბროშურების მომზადება, ბეჭდვა და დარიგება ასევე. გარდა ამისა, რადგან ქვემო ქართლიც ქონდა, ესე ვთქვათ, ჩვენ რეგიონად, გადავწყვიტეთ, რომ ინფორმაციის ნაკლებობის კუთხით გვეთარგმნა ჩვენი ეს პატარა საინფორმაციო ფურცლები და ეს საინფორმაციო ფურცლებიც დავარიგეთ, ესე ვთქვათ, იმ ადამიანებთან, რომლებსაც უჭირდათ ინფორმაციასთან, არ ქონდათ ინფორმაციასთან ხელმისაწვდომობა. ჩემი აზრით, გარდა იმისა, რომ ჩვენ 580 ოჯახს დაбеხმარეთ პირველად ისაკვევი პროდუქტებით და ეს იყო პირველი ტალღის პერიოდში, როდესაც ეს მართლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო, ასევე 256 ხანდაზმულს გადავეცით მედიკამენტების ვაუჩერით და დღემდე სარგებლობენ ამ მედიკამენტების ვაუჩერით სხვადასხვა აფთიაქებში. 73 მრავალშვილიან ოჯახს, რომლებსაც ძირითადი პრობლემა ჰქონდათ ის, რომ მათი შვილები ვერ იღებდნენ სასწავლო პროცესში მონაწილეობას, დაურიგათ შეტებდით და სამთვიანი ინტერნეტ პაკეტები და ვფიქრობთ, რომ ალბათ ამ კუთხით კიდეს იქნება ჩვენი ჩართულობაც საჭირო და სხვა დონორების ჩართულობაც საჭირო და კიდე ვცდილობთ, რომ დამატებით რესურსები მოვიძიოთ. ასევე 154 მრავალშვილიან ოჯახს სასწავლო წლის დაწყებისას გადაეცა საკანცელარიო ნივთები და გადავალ ფოტოებზე და ასევე ყველაზე დიდ მონაპოვარს, რასაც მე ვთვლი ამ პროექტის, ეს არის მოხალისეთა ჯგუფების უფრო აქტიური, პროაქტიული, გადამზადებული ინფორმაციით მაქსიმალურად დატვირთული ჯგუფების არსებობა, ჩემი აზრით, არის ამ პროექტის ყველაზე დიდი მონაპოვარი. ეს ჯგუფები, თქვენ უკვე, ესე ვთქვათ, ამ ჯგუფებს გაეცანით, მოისმინეთ მათი აქტივობები და ეს ჯგუფები პროექტები ამ ორი პროექტის დასრულების შემდეგაც აქტიურად არიან ჩართულები უშუალოდ მოწყვლად ჯგუფებთან კომუნიკაციაში, ასევე მათი ახალი საჭიროებების დადგენაში, რაც დღესაც ძალიან მნიშვნელოვანია და დამარწმუნებით, რომ ალბათ შემდეგ პერიოდში კიდე უფრო მეტად მნიშვნელოვანი იქნება. და ასევე მინდა, რომ პოზიტიური ჩვენს, მეც ვფიქრობ, რომ ამ პანდემიამაც გვაჩვენა ეს სამოქალაქო სოლიდარობის პოზიტიური მუხტი და მახსენდება ერთ-ერთი ჩვენი მოხალისის, რომელიც ამ ორ პროექტში იყო ჩართული, მისი აზრები, როცა ერთმანეთს ვესაუბრებოდით და ვცვლიდით ამ ემოციებს, თქვა, რომ აი, არ მეგონაო ჩემს სოფელშიო, ჩემს უბანს იქითო, კიდე უფრო მეტად ამდენად გაჭირვებული ადამიანები თუ არსებობდნენ და ძალიან მიხარიაო ის, რომ გავედიო კიდე უფრო მეტად ჩემი უბნის იქეთ, ჩემი პატარა სოფლის იქეთ და დავინახე ძალიან ბევრი საჭიროება და მათ შორის ჩემი აუცილებლობა, ჩემი აქტივობის, ესე ვთქვათ, კიდევის მუხტი რომ უნდა შევინარჩუნო და ნუ აი ეს ძალა, რაც ამ ადამიანებს აქვთ, მე ვფიქრობ, რომ მართლაც ძალიან დასაფასებელია და იმსახურებენ ჩვენგან გამხნევებას. სამწუხაროდ, ტაში შესაძლებლობა არ გვაქვს, რომ გავამხნევოთ ამ კუთხით, მაგრამ ვფიქრობ, რომ ვიცი, რომ გულით ამ ყველაფერს მაქედან, ესე ვთქვა, ამ დისტანციური ფონით უსურვებთ. და მე პირადად დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გამომსვლელებს და ამ პროექტების უკანდგომ აქტივისტებს, რომლებმაც მართლა განუზომელი ძალა და ენერგია ჩადეს ამ ყველაფერში. კიდევ ერთად ვიდგეთ, კიდევ დაგჭირდება ეს ძალა და მოკლედ დაგემშვიდობებით ამ პოზიტიურ ნოტაზე და მოვიხმობ ჩვენს საყვარელ წამყვანს, რომელიც გააგრძელებს შემდგომ უკვე და შეაჯამებს ღონისძიებას.
ძალიან დიდი მადლობა, კესა. ხმა არის მის ნაცა ჩავწერ. დიდი მადლობა კესო შენ და დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ეს საინტერესოდ და ეს ამომწურავად ისაუბრა დღეს. დარწმუნებული ვარ, რომ სრული ინფორმაცია არ არის, რაც საქართველოში ხდებოდა, მაგრამ აი ეს ნაწილიც კი გვათბობს და გვაძლიერებს და ვფიქრობთ, რომ მომავალში რაც არ უნდა იყოს, ადამიანები ერთმანეთს გვერდზე ყოველთვის ვიქნებით და არ დავკარგავთ ამ მნიშვნელოვან ნაწილს, რაც სოლიდარობა არის, როგორც ჩვენ აღნიშნე. პირველ რიგში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სარეგისტრაციო ლინკი ჩაგდებული არის ჩვენ ჩატში, ხვალდელი დღის სარეგისტრაციო ლინკი, ასევე ლინკის მოძებნა შეგიძლიათ Facebook გვერდზე, ჩვენ ოფიციალურ Facebook გვერდზე, ვისაც ჯერ რეგისტრაცია არ გაგივლიათ და დაინტერესებული ხართ იმარა ჩვეულებრივი კვლევით, რომელსაც ანა მარგველაშვილი ხოლ წარმოადგენს, და ეს კვლევა შეეხება სათემო, აქტიურ სათემო ჯგუფების მეპინგი, დარეგისტრირდით და გელოდებით ხვალ ფორუმის მესამე დასკვნით ნაწილზე. რაც შეეხება იმ ინიციატივას, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია ყოველ წელს სათემო ლიდერთა ფორუმის დროს ახორციელებდა, ეს იყო გამოვლენა და კონკურსი წლის საუკეთესო სათემო ინიციატივის. წელს არა ეთიკურად ჩავთვალეთ, რაიმე შეჯიბრის სახე მიგვეცა იმ აქტივობებისთვის, რაც ჩვენმა სათემო ჯგუფებმა კოვიდის პერიოდში განახორციელეს. ამიტომ იმ აქტიურ ჯგუფებს, ვინც მონაწილეობა აქტიურად მიიღო, ვინც ჩართული იყო ყოველდღიურ საქმიანობაში, ჩვენ აუცილებლად გაუგზავნით აი ეს გადავა ხა იმ პრიზებზე, სიმბოლურ პრიზებზე, რომელიც დავამზადეთ. მოკლედ დღევანდელი დღე მინდა შევაჯამო, მადლობა გადაუხადო ყველა სპიკერს, ყველა ჩართულ ადამიანს, თქვენ, ვინც ეს 2 საათი ჩვენთან ერთად გაატარეთ და ხვალ 3 საათზე 27 ნოემბერს 3 საათზე ისევე Zoom-ში შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა და ნახეთ ჩატი, სადაც ლინკი არის და შეინახეთ, რომ ხვალ ადვილად შეძლოთ შემოსვლა. დიდი მადლობა. ხო, ხო, ეგრე ჯობია, ეგრე ჯობია. წარმატებები ჩემო კარგო ადამიანო. ყველა